Okay, sound maybe, just pass it, maybe, before we sound maybe, change sound, what do you call it? I go back, if I'm a small example, last month, that it is. But I never done, I go back, so the, if you see, I would guess. Say it, maybe, smearly, it's a me, I know, but we, it's not to be, I as a teacher, what would be scared? That come on down, in the middle of the day, Zanian said, you'll do it, see, look, I don't know, we talk, we talk. Zanian, she should go, she can come, which is the house now. And her chance of worship, or Sakatrovoshi, as a good and answerable. As a TTP, let's hear the house, he prepares. Yet, one girl, a Christian, with a fellow name, possessed. Artsmen, that men can dine a better person of the Dutch, well, as well as not to Tarizzi, Margaretina. Sat committee, Mars, may make sure never, that's a pretty much. Star, Margot, when you are not. Ակոբելիվա, ուրան դեմիս պիսաց, այն միս պիստրով, ակ անկավակշի, մեր չենց տավակշի, ովովրիս մապ սասետի սասիամումնով կարետ։ Սուլ ասետ տեպախովետը դիդի մատրությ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  Nagram, Verda Malo, Mishna Mobazet, Nebabaraki, Kalak Seda, Kalakhez, Nearne Buleva, from Mishna Lovani, and the Ankle says, Pitre Batumi, and you don't know, Melazo, Pro, Arpa Pokilips, in categories, as a Kalakhez here. Utsa Adrenisa, who made that as Takamati, Rari. Մեդիալի ուշնովովատի ձասպա, մեն բողոտիս մամով ուզոմ, սոպենի զոմաշիցանի սպորտի ել առածսելով, ախիրանից տեպախոնի չեն իշտրիկը, կարիս դրոս է պատումիս դիտում ուշեմատիվանի է, որ դիտիշի ունդակ Tak bau sih dulu misalnya kalau mama aku tidak waktu kuliah di sana, aku jelas masih was pop dinner kuali. Tak amun dah sudo ini sih ada di Maria Kota. Anu swa cuma di tawar itu di Surabaya tidak ada semua kalau mereka. Aku berjuang am skripsi sama swa kau kita moga senyap tak swa moga senyap rahsia. Cuma di luar lagi. Որ կարտով պերսոնայիս է, ավտանդին ձնդա ավուտած է, թա ուն է պրիվիա ալակ-ալակ շեմ ուրև տխով է, բերլամես սպաս պերոյպիտը։ Մեր ունդակատար պրիվոտրոմ կիվոգիկանատրիվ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 ի
ძაცა და ბევრი სხვა რა ამ გადაგვიდეთ რომ სხვა მინარევებიც იყოს ჩვენ ვისაუბრებთ დაახლოებით ვფიქრობ როგორსაც და ვეკნება დროში კითხვების მისასრულებლად თუ ვინმე ხანძრივ კეტევას არა მიჩვეულები უნდა კითხვათ რომ ჩვენი სერიოზული შეხვედრა სვაგიდეთ ანთან ურთიერთობას. უპირველეს ყოვლისა, ორ სიტყვას გეტყვით. ართან მიგობა მე რა მქონია, რატომ ვიცნობ ხარ ამ პერსონაზე. ეხლა, ჩვენ ვართ ისეთ აუდიტორია, ისაც ასახსნელია რა უცხოების მნიშვნელობა, ბოლოს და ბოლოს ჩვენს ბათუმში უნივერსიტეტი უსტაველის სახელობისაა და ასახსნელი არაფერი არ არის. მისი სახელი ეკუთვნის ბევრ რამეს. იმიდან დაწყებული აეროპორტი დამთავრებული და ჩვენ სულ არ ვქობდეს. სულ მინდა ქალაქი არ არის საქართველოში, სადაც მისი ქუჩა არიქმნება და თან ეს არიქმნება მთავარი ქუჩა, ეს ვთქვია ბუნებრივი ქონია. არ არის არცერთი წარმოსება დიდებული, კინო იქნება, თეატრი იქნება, სხვა მისახეს მომარაგდებ, გასაგებია რა ხდება. ეს არის უბრალოდ არ მოჩება და ეს არის უბრალოდ პატივისცემა ერთმანეთის პოეტისა
ეს არის ის რომ ჩვენ ყველანი ბალში ვართ მის წინაშე რას მის მიმართ ჩვენმა წინაპრებმა და ჩვენ ყველა ერთად როგორჩან ჩავიდინეთ ახლა მინდა გამომისყიდოთ იმიტომ ყველაფერს მის სახელს დავარქვით მე დავარქვიუნდა და ჩავიდინეთ ასეთი გადოვარ დამნაშავე და როგორ შეიძლება ამ დანაშაულის გამოსწორება დანაშაული რომ ჩავიდინეთ რუსთავთან იქიდან ვიცი ძალიან კარგად, რომ მის შესახებ მთელი ინფორმაცია, უცხოარი ინფორმაცია არის მხოლოდ ის, რომ იყო ვიდათ ადამიანი, რომელმაც დაზედა როკისკავსად დამთავრდა უცხოარი ინფორმაცია. რუსთაველი, რუსთველი, შოთა, ყველაფერი კითხვის ნიშნის ქვეშა, თამარის ეპოქაც კი კითხვის ნიშნის ქვეშა, ჩვენ არ ვიცით იგი მართლა 1061 წელს დაიბადა თუ არა კითხვის ნიშნის ქვეშა. არ ვიცით, რატომ დაიკარგა მისი ბიოგრაფია. მე ვარ ლევან ბერძენიშვილი. ფეისბუქში, ვიკიპედიაში, ამირ ხანაშვილის მიერ გამოცემულ აელხება და აკონიციში წერია, რომ მედალებადი 1953 წლის 23 ოქტომბერს კალათბურთში. მე ლევან ბერძენიშვილი განსიგებით უფრო ქართულს ვარ წარმოდგენილი ბიოგრაფიის კვალს, ვიდრე შოთა რუსთაველი. ამაზე დიდი სიცხვილი რა უნდა იყოს. ყველაზე მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი კაცი მიტოვებული ყავს, იმიტომ კი არა რომ ყურადღება აქვს, ყურადღება დონაშტე აგერ არ აჩერებს. ახლა მარკო ჩემთან არ ახალ მოსული გასაგებია ამ სახელებთან, ამ აბდანუმთან, ამ ალუდასთან ახლავს მოსული. იქიდან მე ღრმა დარწმუნება რომ სწორედ ეს სათაური და ეს ხალხი განსაზღვრავს ინტერესს და არა ვინაც ის ლაპარაკი მათ შესახებ. რატომ არ ვიცით მის შესახებ არაფერს? შეუძლებელია რომ ეს ბიოგრაფია შემთხვევით დაკარგული. ყველა ვხვდებით, რომ ეს არის მიზანმიმართულად ამოშლილი ისტორია. და ჩვენ ვიწევს ამის ახსნა, იმიტომ სხვანაირად ვერ გავიგებთ, ვერც ალთაბინის გავიგებთ, ვერც ტალიანის გავიგებთ, ვერც იმას გავიგებთ საქართველოში, როგორ მოხდა, რომ ავთანდილი უფრო მეტ ადამიანს ქრია, ვიდრე ტალიანი. და იმას აბსოლუტურად ვერ გავიგებთ, რომ საქართველოში ამუდა თითქმის არ არის აღქმული. ამას ვერ გავიგებთ, იმიტომ რომ უნდა გითხრათ, რომ სხვა ქვეყნებში სხვა ვითარება. და ამდე მაგალითად იტალიელებს კი არ არიან ბრაზილიელ ფეხბურთელებს კი არ სხვანაირი მდგომარეობა შოთაც კი საკმაოდ ცნობილი ქართული სახელია ვერ გახდა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რა პრობლემა არის რუსთაველთან რაღაცა პრობლემა აშკარაა რომელიც დამალულია პოემაში რომელიც აისახა მის ბიოგრაფიაში მე არ ვიქნები ათპირველი და ათიდანასიანი სახმაძიო ლაპარაკებს გასაგებია, რომ მისი აკრძალვა, დამალვა, მისი ბიოგრაფიის წარწყმე და გაქრობა ხდებოდა მხოლოდ ერთი მიზეზით, თუმცა ასეთი რამეების მოხდა, თუმცა ერთი ინსტიტუტი ჩნდება ამ საქმეს, ამ ინსტიტუტს მია სახელწოდება. ეხლა ბევრს ლაპარაკებენ იმაზე, რომ ნიკა ვარანიამ ჩაწერა თავისი თავი და გაავრცელა ათა ბურჯულაძეს უკვე თავისი ხმა და ყველა საუბარს იწერდა მე ერთმანეთს უწერდა თუ მაინც სახელმწიფო უშიშროება ჩაწერა და გაუწერა იკამათე მე არ ვიტყვი ახლა ამაზე რომ ვიცი ზუსტად როგორ არის მაგრამ ეჭვი ყოველთვის იქნება სახელმწიფოზე ასე რომ უცხოელის ამბავშიც ეჭვი ყოველთვის არის სახელმწიფოზე იმიტომ რომ ამოდენა კაცის გაქროვა ისტორიიდან შეეძლო მხოლოდ ორგანიზებულ ძალას და ეს ორგანიზებული ძალა არავითარ შემთხვევაში არ იყო ქართული ეკლესია. მინდა ეცოდეთ, რომ ქრისტიანობის ყველა ხელნაწერი, რომელიც კი არსებობს, გადაწერილია იმ ადგილებში, სადაც იწერდნენ წერა-კითხვა, ანუ ეკლესიებში. არავის არ გადაუწერია სახლში, ეს მეგრიანდელი ტრადიცია, დღესაც შეიძლება გაძლდეს და რამე გადავწეროთ, მაგრამ ხელნაწერები, სერიოზული რუსეთის ხელნაწერები რაც გვაქვს, რომლითაც მიმდინარეობდა მისი ტექსტის გამოცემა, ყოველთვის არის გადაწერილი ეკლესია მონასტრებში. არა მარტო რუსთაველს ეხება ეს, უნდა გითხრათ, რომ ეკლესია ძალიან უცნაური ინსტიტუტი აღმოჩნდა
კულტურასთან დაკავშირებით ძველმა სამყარომ თავი გადაიჩინა სწორედ ეკლესიის სწავლობით და ბერძნულმა ეკლესიამ მსოფლიოს გადაუჩინა ერთ-ერთი ურთულესი მიმართულების ავტორი, რომელიც საერთოდ აღძალულია ეკლესიის მიერ და საწყო მაგალითად არისტოფანე მეორე გვერდზე ისეთ რამეს ამბობს, რომლის გაგონება არ შეიძლება არა თუ ეკლესიაში არამედ აი მე თარგმანი ვიყავი და ასეთ უკანალზე უფრო მძიმე სიტყვა დამწერია და ამიტომ ჩემ თარგმანი საუკუნის მერე გამოსაცმელი იქნება და რაღაც მოვა ბატიოსმა დაწერს იმასაც იქეცა არისტოფანესთან იცით რომ დღეს ეს მუსული ამბავია შეგახსენებ მსოფლიო ლიტერატურაში რა ხდება ამას იმარი ჩემმა ძალიან მნიშვნელოვანმა და ძალმა მეგობარმა ფეისბუქში დაწერა კუნძულის შესაძლებლობას პითხულობო უზბეკის რომანია ქარიერის ჩემი მეგობარი და იმ წუთას მიწერეს საშიში წიგნიანები იმიტომ რომ კუნძულის შესაძლებლობისაც წავიხას ეწვენება რომ იწყება და ხარდება ისეთი სიტყვებით რომლის სიტირება საზოგადოებაში ძალიან უხერხულია და სულიგმის თარგმნები ვერაფერია როგორ დარჩა ცოცხალი ან თარგმნის დროს როგორ არ მომდა ამდენი უხამსობისგან და ოფსცენური სცენებისგან ან ასევალ და ასევალმა ან მაგლებებურ შობლთა ასოციაცია როგორ არ იპოვა კავშირმა და არ მიხედა მას ერთ სიტყვით გასაფრთხილებელია დღეს ასეთ ავტორებს არ გასასვლელი და გამოსასვლელი ჩვენზე ხოლო ზუსტად ეს ამ თვალსაზრისით თითქოს სიწკინარი კაცი დატომღაც აკრძალვაში მოხვდა მისი ბიოგრაფია. მაგრამ გადარჩა მისი მთავარია, რომ გადარჩა წიგნი. საქმეს გახლავთ, რომ პირველივე შეხედვის თანახმად ჩვენ ვცნობთ, რომ საქმე არის არა ის, თუ როგორი პოეტი იყო რუსთაველი, საქმე არის თუ რომელი სამყარო ასახა მან თავის პოემაში. ბევრის ყავსაში ასახული არის სულ ცოტა სამი სამყარო. მოგეხსენებათ. ახლა აქ სპეციალისტებიც არიან, ჩემზე ადაჯერებულიცაც პოლიციან ეს ამბავი და ნებისმიერ მათგანმა იცის. არის ერთი ციტატა ქართულ ლიტერატურაში, რომელიც იცის აბსოლუტურად ყველა ქართველმა მინუს ერთი. მინუს ერთი არ მოაჩინეთ შემთხვევით, როდესაც მან ბევრის ყავსაში ციტირების დროს პირველი სტროფივე თქვა და გამოკვირვას უყველა. ის კაცი ახლა სხვებს ადგილებს უკრაინული სიმღერებით, მაგრამ როგორც არის იცით გახსენებთ, რომ ვერ თქვა და აშკარა მრავალ ირმიანზე გაიჭირდა და მრავალ აშკარა ირმიანა რაღაცები თქვა. ცოტა გაწყენინა, მაგრამ არ აუშავს ეს ადგილია. სამჯერ მის პრეზენტზე შეიძლება იწვეთქვა, იმავეს ამბობდა და ძალიან მიუღოთ. აი ეს ადგილი, ეს სივრცე, ის სივრცე, რომელსაც პირობითად შეგვიძლია არაბეთი დავარქვა, ვეფხისტყაოსანში არის იდეალური სივრცე. მოიხსენება, ვეფხისტყაოსანში არის ისეთი საქართველო, რომელიც ჩვენ არ ვინახავთ. ესაა არაბეთი, სადაც მეფე არის თანაკლებული, ძველი, ჭკვიანი, მრავალი თვალსაზრისით ძლიერი, კარგი მოსავლის შესანიშნავი ორატორი, შესანიშნავი მამა, უბრწყინვალესი მეგობარი, შესანიშნავი მონარქი, რომელიც გადასცემს ხელისუფლებას, კაცი, რომელსაც მოსწონს თავისივე ქვეშევრდომები, კაცი, რომელთანაც ქვეშევრდომებს და დეზიდებს ხუმრობის უფლება, კაცი, რომელიც დიალოგში არის მთელ თავის საზოგადოებასთან, იდეალური იდეალური სამეფო, იდეალური ქალი, რომელიც ტახტზე არის ინათი. მე ძალიან დაკვირვებული ვიყავი ბავშვობიდან, როცა დავიდი, რომ ვიღაცა სერიოზულად რომ ამტკიცებდა, რომ ეს ამბავი არის პასუხიდან დარგმული და რომ ეძებდნენ სიუჟეტს სპასებში. რა სიუჟეტი უნდა იყო? მთელ მსოფლიოში რომ ეძებო, სხვადასხვა შუა საუკუნეებში სიუჟეტს, რომ ვიღაც მეფემ ქალი ტახტზე აიყვანა, აღაშო დაუბიხნეს ამბავი, მარტო ჩვენთან ქალი დაღწე ენაზი ფუნტოს ამიდა, მაგრამ მეოცე საუკუნეში სხვაგან და ვაი ისეთ ასვლად და ვაი ისეთ დაღწს. ჩვენ საყაროში აღწერილი ინდოეთი ვარის, იმაზე უარესიც არსებობს თურმე და ახლა იმავე ინდოეთის ნაწილი პაკისტანი იქცია, იცით, ქვედა ქრისტიანი ამბები დათრიალდა.
მაგრამ სივრცე სადაც ასეთინა მოხდა მარტო ჩვენი ყველაზე ყველასთან სხვაგან ვერ დაიწერებული მარტო უნდა დაწერილიყო და ვერსაიდან ვერ თარგმნებოდა მაშინ რა თქმა უნდა დგება საკითხი რატომ თქვა ავტორმა რომ არის თარგმნილი და არის საჭო ჭმანო საქმე ნაკეთები თარგმნილი მე თქვენ ყველა ძალიან კარგად გვესმის მსოფლიო ლიტერატურის დაახლოებით ნახევარი ზუსტად მასე იწყება რომ ეს იგივე არ დამწერია ეს ვიპოვე ეს კასეში დოსტოევსკი ძმები კარამაზოვი იწყება ასე რომ მეო არ უბილი დაცდილო ქრისტოფე გრიგორიევსკი ცხოვრო გაზე არა ვასაკეთებს არაფერს და ამბავს ვიპოვით როგორც გამოცემი ფიქციური ამ წერილ დოსტოევსკი აღწერში არა ლიგაც მთხრობელი ყვება ამბავს Пушкинის მოთხრობები, როგორც ბელკინის მოთხრობები, ხია პუშკინი ამას მე არ დამწერე, ეს მიყოლეო და მე გამოეციო, რომ გამოცემელი ვარ. თოთა და შეერთა ოფისი. ასევე ლაპარაკოს მიგესენება სერვანტესი, დონ კიხოტი, თითქოს მისი დაწერილი არ არის ბენინხალის დაწერილი, ახლა ბენინხალი ზოგიერთი იმდენად გაიტაცა ამიტიან, რომ ხელანდელმა კითმა მწერალმა ჯონ მაქსველ კუნცზე თავის რომანში იესოს ბავშვობა ბავშვის ამინაცვალს თუ მამობილს ათქმევინას თქვა რომ ბენინხალის რომანი არსებობს დონ კიხოტი რომელსაც ის ბავშვი იესოს როგავს ნახატების მიერ კითხულობს არა ისე როგორც დაწერილია არამედ ისე როგორც მას უნდა ასეთი ბავშვი ეს ცალკე აღნიშნვის ეს წერები და ეს ნაწარმოები ერთი სიტყვით ჩვეულებრივი ამბავს პასუხიო და თქვა ჩვეულებრივი თარგმანი ჩვეულებრივი ამ თარგმანი იმდენდა პასუხის გეპობას თუ რამე ვინმეს არ მოეწონებოდა ქართულ სინამდვილის ასახვა მან თავი დაიზღვია მაგრამ საჭო ჭმანები რატო თქვა შეიძლება ვინმე თქვა სხვა მოგზარება მაგრამ მოგზარება ადამიანის თავის ღირსებას როგორც აქვს ასეთი ღირსება ბევრი არის მოგზარებიდან თავდასხმები, მაგრამ რუსთაველი ასეთი არ არის. თქვენი თითქმის ტონი შვენ ეგეცა გვიამების. ამიტომ არანაირი მოგზარებულობის გამო საჭო ჭმანოს არ ითხოვდა. საჭო ჭმანო მან იმიტომ თქვა, რომ ამ პოემაში არაბეთის გარდა, რომელიც იდეალურია და რომელიც ყველა მადლობას ეთხოვდა, რა კარგი საქართველო აღწერა შენ, აი დამეერდე. რა დედოფალი, რა თამბი, რა სამყარო. მაგრამ სამწუხაროდ, მათთვის ამ პოემაში სხვა საქართველოც არსებობს. ამას ინდოეთი ჰქვია და ეს არის საქართველო, რასაც მე და თქვენ ძალიან კარგად ვიცნობთ. რომელშიც ჩვენ დაიბადეთ, ცხოვრობ, მომდებით, რომელშიც დაიბადა რუსთაველი, ცხოვრა, მომდა, ამას გვინდა, რომ იყოს მართალი კონსტანტინე ნავსაყურდია, რომელიც ამბობს, რომ მე მირჩევნიაო ასისტავი ვიყო თამარის ხანაში ვიდრე და ასე შემდეგ. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ იყო ასეთი დრო, როცა ჩვენ ასისტავობა, ათასისტავობა გამიხარდებოდა, მაგრამ ალბათ თუ დავფიქრდებით, გარდა ყველა მივხვდებით, რომ ეს დრო არ ყოფილა, ეს აბარია. არავითარი ნათელი ეპოქარი იქ არ ყოფილა, დიახ ჩვენ ძლიერები ვიყავით, დიახ ჩვენ ვაკონტროლებდით დავანდელ ტერიტორიაზე გააცილები პროცენტ ტერიტორიას. დია ჩვენ დაახლოებით ევროპის ტოფარდი და ტოფასი იმპერიად ქონდა აქა. და ძალიან სერიოზ მათი რავი გადაჭიმულის ვიდან ზვამდე და კიდე მეციხოვნეებს ვაყენებდით ძალიან შორ სახიდან ისეთ ადგილებში, სადაც ზოგიერთი ტურისტად არ ამოვიდესაც კი. დიახ, ეს ყველაფერი იყო. როგორ სინათლე და უფას ფორმალოის მოაწყობა კიდე პარლამენტი და დემოკრატია რო იყო საქართველოში ეს სამწუხაროდ ჩვენ საიდან ვიცით წყაროები ბევრი ფაქტი მაგრამ ერთ-ერთი წყარო აღვიქვით წინ ვიდეთ და ბევრი ყავასანში აღწერილი ძველი არის რა თქმა უნდა ასევე საქართველო და არის თავი პრობლემა ორივე ქვეყანაში ორივე ქვეყანაში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სამეფო პრობლემა. რა არის სამეფო პრობლემა? დღეს საქართველოსაც არის სამეფო პრობლემა. სამეფო პრობლემა ვინ უნდა იყოს ქვეყნის დირექტორი? თუ ადამიანებმა იცის,
ისინი წესი თუ როგორ მიიღება ეს ხელმძღვანელი იმის მიხედვით თუ სისტემა როგორ მოძრაობს ასე დაგენილია რომ საქართველოს მეფე უნდა იყოს მამრობითი წესის ბაგრატიონთან შთამომავალი აი ამ წლიდან ეს დაგენილი ყოველთვის ეს დინასტია იყო ჩვენ სათავეში მაგრამ ამ დინასტიას არ გაუჩნდა გიორგი მესამეს არ გაუჩნდა ვაჟი ეს დიდი ტრაგედია არის ბევრ ქვეყანაში მუზეუმში ეს იყო ტრაგედია ინგლისში რამდენჯერმე და იცით თქვენ რომ ინგლისს მოუხდა ერთამბავი მეტად ორი დიდი დედოფალი ჰყავდა ელისაბედი და ვიქტორია სწორედ იმის გამო რომ ბიჭები დაიბოსნენ თქვენ იცით თქვენ რომ ჰენრის მერვე საშინელ კაცს ექვსი ცოლი ჰყავდა და ამ ექვსი ცოლიდან ყველაზე უფრო რომელიც უყვარდა იმას თავი მოკლე თამოგზენდა და ამ გომეს და სწორედ ამ ქალისგან ჰყავდა ელისაბედი რომელიც გახდა კიდეც ინგლისის ყველა დროის უდიდესი მეფე დედოფალი ქართველი მოკლიტო მეფე საავადმყოფოს როგორც თამაზი უძეობის გამო იქ იყო პატარა ძე გარდაიცვალა ედუარდი აქაც მივიღეთ ეს სურათი. ეს სურათი არის ორივე ვირტუალურ საქართველოში როკის თავსაში. ეს სურათი ბაგარადეთში არყავს როსტევანს ძე. ეს სურათი გვაქვს ინდოეთში არც თავსადანს არყავს ძე. იქაც და აქაც არიან ხალები რომლებიც ახზე შეიძლება ავითმენ, მაგრამ განსხვავებული არის მამების პოზიცია. ერთ შემთხვევაში, იდეალურ შემთხვევაში, მამა თმობს მეფობას, უთმობს თავის ქალიშვილს, მაშინ როდესაც თვითონ ჯერ კიდევ სრულიად ასე თქვა სამეფო ასაკსა ძალაშია, ეგამათებიან, მაგრამ იულად არწმუნებს, რომ ასე ასაკი, რომ მე გარდავსულ და სხვა და მშვიდობიანად ხდება ხელისუფლების გადაცემა. ეს არის ის საპარი, რომლითაც ჩვენ უნდა ვიცხოვროთ. ასე უნდა ვთქვა. ეს ვარიანტია, იყო საბოლოო ახალგაზრდა საქართველოს მისვას უყვებას და დაარწმუნა და სამეფო კარი. ხოლო ინდოეთში მოხდა სხვა ამბები. ჯერ ერთი ტახტის მემკვიდრე დედოფალ მეფედ არ გამოცხადა. ესე ერთი. მეორე, გამოძახებული იქნა სამეფო კანდიდატურა სასიმწოლოში. მოწვეული იქნა უცხოეთიდან და მე ხომ ვეცნობ, დიახვეცნობ. მეცაც გეტყვით, რასაც კი გამოიცნო რუსთაველმა, არ თქვა რუსიაო, ხორეზმელი თქვა. ამ დაახლოებით უზბეკი, გამანდელენაზე. დაჟინი, რავისი ახლა რომელიც მინდა. ძირითადად ხორეზმი მათ ტერიტორიას მოიცავდა, ტაჯიკი უწოდოთ ქართან სპარსი უნდა იყოს. გამოიწერეს, ოღონდ გამოიწერეს, არა დედოფლის, ანუ მეფის ქმრა, რაც ოფიციალურად იყო საქართველოში მოგეხსენება თამარის დროს, მეფე არ იყო სკვალული. ამიტომ ჩვენ გრამატიკის ყველა წესის დარღვევით მსოფლიოს ისტორიით, როცა გეუბნებიან ცარიცა და მან ჩვენს უბრუნდებოდა ცა. მაგრამ იქ არ გამოდის. ინგლისურადაც ფინალი, კინგ თამარი არ გამოდის ინგლისურად. და ჩვენთან გამოდის. მეფე თამარი, მეფე თამარი. მოიხსენება ის იყო მეფე, ის თამარი არ იყო მეფე. ისე როგორც ვიქტორიას თამარი პრინცი ალბერტი გადასარევი კაცი იყო, ძალიან სერიოზულად ფინანსდებოდა ინგლისის მმართველობაში, მაგრამ არასოდეს არ გახდა ამ ქვეყნის მეფე. თუმცა ორმურგი იყო, სამეფო გვარის იყო და მისი გვარი ნახევარ მსოფლიოში იჯდა ტახტზე, ინგლისში ტახტზე ვერ ავიდა, თუმცა სერიოზულად მიხედვით, რომელიც მოქმედებდა. ჩვენთან გამოვიწერეთ მეფე, გამოვიდა ეს მეფე, მაგრამ არ დააკმაყოფილა ჩვენი სტანდარტები. ჩვენი სტანდარტი იყო, უნდა ყოფილიყო ქმარი. საქმე ვინახავთ რუსი, რომელიც დაკმაყოფილდება იმას, რომ იგი ოფიციალურად იყოს დირექტორი და მოადგილეს მუშაობდეს. ასეთი რამ არ მოხდა,
მოი დონა იმან მეფობა და მოხდა დიდი ამბავი ჩვენს ისტორიაში. ამ ისტორიას არ შევუდგეთ, მაგრამ ის კაცი ხვალაშასზე რო ჩამოვიდა და რო მოიქვა და რო საშინელება მოხდა, ეს რა თქმა უნდა არის ასახვა იმ ისტორიისა, რომელიც ჩვენ ვიცით. ეს არ არის ყველაზე მამაცი წელი. არ ჩვენს ისტორიაში, არ სტადიონის ისტორიაში, არ ფეხბურთის ყოველსაში. ადრე, ადრე, თემების ეპოქალო იყო, იყო ასეთი შესანიშნავი თემა. საჩვეთილო ეპიზოდები ვეფხვის ტყავსაში. ნამასოს სოჭამს მოსწავლეს, გვარად ბაგრატიონს, ბაგრატიონ უკრაინელების შთამომავალს და სამეფო ტახტის ერთ-ერთ პრეტენდენტს დღესაც შეხვდა ერთად. ეკონომიკურზე აბარებდა ოთხიანი ჯილდებოდა. შეხვდა ეს თემა და ვერცხლის. დამხმარე ჩაუვარა ახლა ეწოდება და უთხრა დარიელმა რომ მოკლა ქვარაშვილს და ათანმა რომ მოკლა ჭაშმაკით და დაიდა. ამის მერე მოდის თემა. კითხულობთ. თემაში წელია ასე დაღლილი. საჩვეულო ეპიზოდები ოთხის მოსაში. დარიელმა მოკლა ქვარაშვილზე, ათანმა მოკლა ჭაშმაკით. მართალია რომ დარიელმა მოკლა ქვარაშვილზე, ხოლო ათანმა ჭაშმაკით, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ კარიერმა მოკლა, მეტი არაფერი არ შეიძლება. მაშინ ოთხიანი უნდა. არ მეტყვი ერთმა დამსწრებელმა, რომელმაც განაცხადა მონარქისტი ვარ, თქვა, რომ დახმარება არის აი ამაში რუდაზე ოთხიანზე. მე რა მოხდა მათ მოვლენებს, იმიტომ რომ შემადგენლობი ძალიან სერიოზულად ეროვნული გამოცდების გადანას უნივერსიტეტებიდან, იმიტომ ჩემი თვალით მათ ნანაში გრახდებოდა, და ძალიან შემთხვევაში მე თვითონ ვიყავი ამის მონაწილე, უბრალოდ იყო რბილი კორუფცია ჩემნაირების მეგობრებს რო ეხმარებოდა და ძიმე კორუფცია სპეცნაირების ფულს რო იღებდა ამ საქმეში. ამ განსხვავებას დღეს ჩვენს აქციაში ვხედავ. კიდე მეგობარს დაეხმარე, კიდე ბულგარიზე, ვიღაცას ადგილს ახმარ შენი უსაცრიელობა და ასე რომ მე კარგად მესმოდა, რატომ უნდა გამოცულიყო ეს ისე. საჩვეულო ეპიზოდი ვეფხისტყაოსანში ნამდვილად არის, მაგრამ ეს არ არის საჩვეულო ეპიზოდი პოემისთვის. პოემაში სწორედ აქ განსილებით უფრო ფულად წავიდა საქმე. ჩვენ უცხოელები ხანდახან რომელიც ძალიან ზედაპირულად ფულებს ახმოვნებენ ჩვენს კულტურაზე, ფულად ვასწავლიან და გვექმნება სანამ უცხოელს ფულებს კლავ პოემებში და ეს მოგწევთ, მანამდე არაფერი არ გეშველებოდა სხვა უნდა უთხრა ყველას. ლიტერატურა წაიკითხოთ. და ვეფხისტყაოსანში რა წერია შექსპირს და სხვა ავტორებს შეადანონ, ამიტომ რაიმე სერიოზული პრავდება მისაღები არ გვაქვს. მაგრამ თუ ვინმეს გონია, რომ ვეფხისტყაოსანში დარიელმა კაცი მოკლა და ნესტანს და დარიელს შევჭა ეს ამბავი, მეტყობა რაღაცა ამ პოემაში კარგად არ არის დაგეკეთებული. სწორედ მაგის შემდეგ ნესტანი და დარიელი შვიცლიან ჯოჯოხეთში აღმოჩნდა. უბრალო განცდებში ჯოჯოხეთში ერთი ჰაჯეთის ციხეში, მეორე დღეში ბრეში დაკარგა მამის ადამიანობა და ფილოგენეზი რომ მოხდა ხა ეგიპტისგან ადამიანი რომ მივიდა, ამას უკვე ფილოგენეზი მოუვიდა, ადამიანისგან მივიდა მხეცი დანიელის სახით და რომ არ ყოფილიყო ავტანდილი ნახეთრა შორიდან მივედი საქმეთთან და ეს რა კარგად გითხარით როცა ვიგეთ. ნომარ ყოფილი ყავთ, ამის ხელსაც დარჩებული. საქმე და არის. საქმე გასვლა ის, რომ ინდოეთის სამეფო კარი აღწერილი ასე თამამად ვეფხვის ყაოსანში არის კიდევ რა პასუხი კითხვაზე, რა მოვიდა შეფთავაზე. ამას წაიკითხავდა რომელიმე გიორგი მესამე, რომელიმე თამარი, რომელიმე ვაშა გიორგი. როცა ეკითხავდა, რომ კაცმა თავისი დის მოკვლა განიზრახა, იმიტომ რომ რაღაცა დაუშავა მას დავალებას. რომ გაიგო, რომ ამ ქვეყანაში ბავშვებს ძიან ქაჯები და ქაჯეთსახდიდი ადამიანები. მიბარებული იმასთან, რომ უმაღლეს სასწავლებლის ნაცვლად ქაჯეთში იყო დაბარებული. რომ გაიკვება, რომ ეს ამბავი სამეფო ტახტზე მართვა მოვა. მოგონ, უცხარველია, ენიოსია და
არ პირდაპირ ძმადაც მიშვიდე ალბათ და დადად მიშვიდე დაწერა. მე მგონი ძალოშენდებდები, უმოშენ დაიგონეს პატრონი ხალხისთვის, გაუგებარი არ უნდა იყოს, რა იგულისხმება. რა თქონდა ჩვენი ისტორია იგულისხმება. რა თქმა უნდა ის სასტიკე, ის სამსიცხრობა იგულისხმებოდა, რაც დევნა ბატონიშვილს გაუკეთეს, არა მარტო თვალები ამოშანდეს, კიდე დაასასწრულისაც. ეს მეფე, რომელიც კარგი სახელით და ისტორიაში ცნობილი, ჩვეულებრივი მეფე იყო, ანუ ჩვეულებრივი ავაზანი იყო. ილია ჭავჭავაძე ღელავდა საქართველოს ისტორია, მეფეთა ისტორია, იმიტომ კი არ ღელავდა მარტო, რომ ხალხი არ ჩანდა ისტორიაში. იმიტომ ძალიან გადაგვიცოდა ხასი, ხელისუფალი რა. იმიტომ იყო მამა, რომ ხელისუფალი არ იყო და ისევ პატრონობდა. თელი ამბავი არის ამის უკან, მე არ დავეცობ ახლა ისტორიულ კვლევას, რომელი მეფე ჯობდა და რომელი პოგანი და რომელი ცდილი. მე საერთოდ არ ვფიქრობ, რომ ყველაზე უკეთესი ქართველები მეფეების წრეში და პრეზიდენტების და პარლამენტარების წრეში უნდა ვეცნობოთ. მე ასე არასოდეს არ მიფიქრია. საუკეთესო ქართველზე ჩვენ დღეს ვაპარავთ. ერთზე, მეორეზე და მესამეზე და მეოთხეზე ამ პერსონაჟებს ასრულებს. ვეფხისტყაოსანი, რა თქმა უნდა, არის უწრფელი ლაპარაკი იმაზე, თუ რა მოხდა საქართველოს სამეფო კარზე. ამას არ არის დაბადებდა. რა ხელოვნები დაწუნდა შეეხმია, რა არაფერი თასუნდა მოეუქროებინა. ინდოეთი, ანუ საქართველო დარჩა ინდოეთად, ანუ საქართველო. შვიდი სამეფო დარჩა შვიდ სამეფო, დღესაც შვიდი სამეფო ვარ. და დღესაც ის ქვეყანა ვარ, რომელზეც არის ლაპარაკი. და დღესაც არ შეარჩენს, არა დღეს რომ სამი დაიბადა ზუსტად იგივე ბერლინის. უბრალოდ ფეისბუქის ეპოქაში სახელდა გვარდა დაბადების ადგილს მაინც შემოგვაპარეთ ჩუმად, რომ იქნება ეს მაინც დაემახსოვრეთ. შემოგვაპარეთ. ვეფხისტყაოსანში, როგორც გითხარით, ეს ორი სამყარო არის სპეციალურად მოცემული იმ სირთული სასასახად, რაც არის თამარი და მისი ეპოქა. თამარი არ შეიძლება იყოს მარტივად თინათინი. აი თინათინი თამარი, აი ესეთი ნათები, თამარის იამბიკოები, თინათინის ნაკლე და ყველაფერი ერთად და ეგარი ელვარე ოქროს გაუკვი. არა, რა თქმა უნდა, თამარის უკან დგას მისი მეორე სახე, მისი ნამდვილი სახე, მისი დიდებული სახე, მაგრამ მისი საშიში და სასტიკი სახე, რომელსაც ჰქვია ჯიხი ვეფხი პირგამეშელი. ვეფხისტყაოსნის სათაური მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი შედევრი. უარი მსოფლიო ლიტერატურის შედევრები, თვითონ ვეფხისტყაოსანი დიდი შედევრია, მაგრამ სათაური, ისე როგორც მოგეთმე პატარა იაპონური ხაიკუ, არის ერთი შედევრი. რას ამბობს ასეთ სათაური, ასეთი რამე ზეპრე ცხომ არ ვიღებთ ჩვენს თავზე, ქართველები არ ყველა თქო არ ვიღებთ თავზე. იქნება ეს ჩვენი ფეხბურთელი უსტავეთი მესის დონის არ არის, ან იქნებ დონერ, ან იქნებ პელე არ არის და იქნებ ჩვენი ბაკაია გვინდა, რომ სკის პელე ჯობდეს. ასე ხო არ არის შემთხვევით, და მინდა იქმა დავსო და შეგახსენებ, როგორი სათაურები არ იყომდე ასეთი ტიპის ლიტერატურაში, სადაც ასე სიტყვაობის ამბავ. სათაური იქნებოდა ასეთი: ტრისტანი და იზოლდა, რომეო და ჯულიეტა. როცა ევროპული ნაწარმოებია, დაცი და ქალი. ხო? როცა ჩვენთან. როდესაც იქნება სპარსული, იქნება ხოსროვი და შირინი, ლეილი და მეჯნუნი. შეიძლება კალის სახელი იყოს სტილი. მეტი განსხვავება არ იქნება. იქნება სახელი და სახელი. სწორედ ლეილი და მეჯნუნი სამართლიანად ვახსენებ. ეს არის ის ავტორი, ის გენიოსი, ის ამბავი, რომელიც ვეფხისტყაოსანმა ძალიან სერიოზულად გამოიყენა. მინდა იცოდეს, რუსთაველი არის გენიოსი, რაც იმას ნიშნავს, რომ მას არ ეშინია, რომ ვიღაცა ბრალს დადეს პლაგიატში, მოპარვაში, გაძარცვაში და შემდეგ. ამიტომ რაც მოეწონება, როგორც თანამედროვე ავტორები აკეთებენ ყველაფერს, შეუძლია წესწინი აიღონ და აქცნონ თავის ნაწარმოების მასალად, შეუძლია თერმომეტრზე წერონ, შეუძლია ცათვალეზე, პრობლემა აღარ არის. ყველაფერი ლიტერატურის მასალაა დღეს. უსტაველი არის ამ თვალსაზრისით დღევანდელი თანამედროვე მწერალი. მოკიდა ხელი და გამოიკეთა. დიახ, ბევრი ეპიზოდი, ბევრი აზრი აღებული არის სწორედ მან პოემიდან,
ლეიდ და მენეჯმენტ თავი იდეა ნიჩნური შმაქსარბეთია არაგონისანი და მაგიდან აღებული კაისია იყო იგას რო დაინახა ლეიდი ინდრიდან დაეცა და რო გაგიჟდა ლეიდი შუბლე მაგას ამაშიც დაუყოვნებლივ იჟიო მე ერთადერთი პრობლემა არ მოქმედა უბრალოდ სიმამლისგან კაცი სუდა ხდებოდა და კარგი პრობლემა ჩათვალეს რომ ეს არადი კარგი ნიშანი და სულა ჩაყოლეს მაგრამ ამუდენდა ყოველმაკი გამოარჩინეს ამ პატიოსან კაც რომელსაც რამდენიმე ხალხი იჩემებს მხევა აზერბაიჯანები ამობენ ჩვენია ქურთები ამობენ ჩვენია სპასელები ამობენ ის გინდა რას გინდა თქვით ჩვენია თორემ სპასულად წეს мама ყავდა თურქული წარმოშობის ამიტომ აზერბაიჯანელების და თურქების პრეტენზიები დედა ქურთი ყავდა ჩვენ შევიდა პრეტენზიას ამოვიდა ჩვენ ტერიტორიაზე ცხოვრობდა მაგრამ ჩვენ არ ვართ დახამებული არ გვიჭირს ბატონო და იმიტომ როგორ გვიმოდა დღესაც კი ყავს ქართული წარმოშობის წერმები სოფლიოში და ვიყოდით ხალხი შვიდი აკუნინი და ქართველია ჯანაშვილი და ქართული ლიტერატურაში ყოველთვის ასაუბრის სკოლაში მაგრამ არ ვასაუბრით იმიტომ არ გვიჭირს ამისოთ ნამდვილად და არასოდეს არ დაგვიგულები. მე ახლა მინდა ვაწყენო მეზობელ ხალხს, ყავდეთ ნიზამი, უყვარდეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი პოეტი. აი ნიზამი განჯევს ამს ასეთი არის. ვარაკი იყო, ახალზე იყო ამოწერილი სახელი. ვინაიდან მათ კულტურაში ხატვაში ეწერა არა, ხალხს ვერ დახატა, შეიძლება სულაც გადადება შეიძლება. ეხლა ვითარება იცვლება და შეიძლება სიფინალოთ, მაგრამ ეს სურათი არის. აი, ამბობთ, ეს იქნება დაჭერილი. ხალხი ხანდახან იღებენ სურათებს, ერთი 100 ხალხი დგას, ეს კაცს ყველა მომხდარი ვინ ვინ არის. ძალიან გავს ძველ საფროთა ფოტოს, რომელიც რეზო გაბრიელიძემ გამოაქვეყნა თავისუფლად, სადაც ფენები აი წინადები ძალიან განაგებული. და ახლა ეს ისეთი რაღაცა იმ გუნდას არ ვეხები, მათი საქმეა, ჩვენი პრობლემა არის. უბრალოდ ხატვაში ნახან არ შეიძლებოდა, ამიტომ სახელები ნახატივით იწერებოდა არაბული ციტმენ ალამაზი შრიფტია და აი იყო დახატული, ანუ დაწერილი იყო ლეიბი და კაის, ლეიბი და მეჯვი. ასე იყო დაწერილი, ასე იმიტომ მოყვები რო ციტკიდან აქიწერება არაბში და მიუხედავად ისა სპასული პოემა არაბულ სამყაროზე დაინახა, უკვე გადარეულია კაისი, დაინახა ეს და მოკიდა ხელი იმ ნაწილს, რაც წერია ლეიბი და გააფუჭა, წაშალა. და იმიტომ კი არა, რომ ლეიბი აღარ მოყვას ამ ლეიბი ხელში ვერ ჩაი, არა იმიტომ, რომ არასწორი რაღაც ეწერა. ამას ენათმეცნიერებაში ვფიქრობ ეონას. როდესაც ზედმეტი წერია, აი ეს იდეა, როდესაც ამბობ დარიენ მაში, უისმება ნესტანი ვეფხისტყაოსნის სათავეში არის განსხეულებული მეტაფორული. ვეფხისტყაოსანი და არის ესა ჭაბუკი, რომელსაც აცვია ვეფხისტყაოსანი, ესა არიელი, რომელსაც ნესტანი როგორც სიყვარული ისე აცვია. როგორც ქრისტე შეიმოსა პავლე, ისე შეიმოსა ვეფხისტყავი მის გამოყოცნა მომინდა და სხვა ვეფხისტყავი და ნესტანია და მისი სიმბოლო არის დიდი პრობლემა არის და ეს ნიშნავს, ეს ერთი სიტყვა ნიშნავს დარიელ ნესტანიანობას. როგორ დაკავშირის გარეშე, დეფისის გარეშე, ერთიანობას, დარიელში არსებულ ნესტანიობას. თავისთავად ნატო ამისთვის შეიძლებოდა რუსთაველის აკრძალვა. იმიტომ რომ მან თამარი რომელიც არის ეს ნესტანი ვიღაცა კარიერში ვინც უნდა იყოს შიგნით მოატარებს ანუ საწინააღმდეგო იდეა თქვა იმისი რაც იყო სახელმწიფო იდეა რომ ნესტანის თმარი ანუ კენატინის თმარი მეტი არ არის თამარის თმარი მეტი არ არის და ჩვენ ყავდა კიდევაც ოსმანი რომელიც იყო რუსთაველმა მიახოდა აქედან და ყველა ხდებით რაც იყო და რა ის უსტატიდან ფიქრობდა. ანუ იორგი ზიან ტრანსფერული ისრაკი ფიქრობდა როსტავიცის ეს არის სრულად წარმოუდგენელი ნონსენსი. წარმოუდგენელი, დარიელი დასამბობს გაიხსენ
ჩემი კარიერა წაიყვანა ამჭიდებო ინდოეთი ჩემი არისო მე ქვეყანა და ის ამას რო ამბობს ეს ძალიან მოგვიწონს ერთ სიტყვით კარიერობა ჩვენ გავიგეთ რა არის კარიერი არის ხალხი რომელსაც პრეტენზია აქვს რომ ნესტანს მოიცავს რომ მასში იქნება ნესტანი წარმოიდგინეთ ვიღაცა ფიგურა საქართველოში რომელიც ასეთ საფრთხეს უკვიდა თამარის იდეას. ვიღაცა ძლავი ვინმე, რომელიც ვირტუალურია ნათქვამდე, დაისაჯა, ძალიან სერიოზულად დაისაჯა, გავარდა ხეთ და ვიცით, რომ გაწევდა მას აქვს ასე თქვა ცხოველებთან კავშირი ზუსტად ისეთი, როგორც ჰქონდა გაის. ამ კავშირით დაიწყო მსოფლიო ლიტერატურა. იმიტომ რომ როდესაც შეიქმნა ენქიდუ გილგამეშის საპირწონე, ეს ენქიდუ დადიოდა ცხოველებთან ერთად. და ვინაიდან ადამიანის ტკინი ჰქონდა, აიღოდა ყველა სამონადირეო ეშმაკობა მოშალა, ნადირობა შეწყდა და ქვეყანა კინაღამ დაიქცა, ამიტომ მოსათვინიერებლად მას გაუგზავნეს ქალი. ქალი არის წამალი, რომელიც ცივილიზაციას მოიტანს. გადარეული კაცების მოთხილიერება შეიძლება კარგად ასე გვასწავლის სოფლის თეატრის პირველი წერილი გილგამეშიანი. აქაც შემთხვევა ასეთია, კარიერი ფაქტობრივად გასული არის ასე ვთქვათ ადამიანობის ზღვრიდან, სადაც ადამიანსა და ცხოველს შორის არის, იქვე არის ქალი, რომელიც ცდილობს მის დონზე მოყვანას, რაღაცნაირად უვლის, თუმცა მასში ხდება სხვა სხვადასხვაგვარი ქალი, რომ მთლიანობაში დაუბრუნდეს ფილოგენეს, დაუბრუნდეს ადამიანს. აი ასეთი კაცია. და დარჩა არჩევა. ავთანდილის არჩევა. ავთანდილ, წარმოიდგინეთ, რომ ავთანდილს აქვს ასეთი ტიპის არჩევა. ვის მიხედოს? დარიელს, რომელიც ამ განსაცდელშია და მისი ახალი მეგობარია და რომელსაც ვერ უღალატებს, თუ საკუთარ სიყვარულს, რომელსაც ასევე გარკვეული პასუხისგებლობა და არაბეთია, სიყვარულია, თინათინია. რა უნდა ქნას? პოემის შუა გულში ვარ ჩვენ, სადაცა მეშვიდას ეს სტროფების მიდამოებში ვარ, პოემაში 1660 სტროფია, ასე რომ დაახლოებით თვდებით, რომ შუაში ვარ და გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ავთანდილი. აი ასეთ ტალიანად გადაწყვეტილება უნდა მიიღოს არაბეთმა, იდეალურმა საქართველომ, იდეალურმა ადამიანმა. ადამიანმა, რომელსაც ყველაფერი შეიძლება, სიზმრის ადამიანმა. პირდაპირ თქვა, ავთანდილს აღარ შეეხო არაფერი, რატო არ დაიგზარია მაგისტრის მორალური პრობლემები, რატომ არ არის? რატომ თინათინმა, რატო აკუთხა, რომ შენ ბატმანთან როგორ მიღალაკი? გაიხსენეთ დანტეს, რო ჩავიდა და დახტა განსაცმენის ბოლოში ბეატრიჩე, ძველში მოკიდა, შევიდა დავი აწიე, უთხრა შენ როგორ გაბედე მაგალებთან სიარული ჩემი სიკვდილის შემდეგ? ქალები ასეთ რამებს გვეკითხებიან, მე რომ მოვდი იმის მეერე როგორც არის ქალთანო და ამ კიდე ავთანდილი თინათინთან ისე მიდის ლაღი უდადლი, თვითონ არაფერი არ ჩაუდენია და ავიღებს საკვეთილოს. ხო არ მიფიქრეა თამან, მე მიფიქრეა მაგრამ და კარგად ვიცით რაც ხდება. ეს ნამდვილი არ არის, ეს სიზმარილი, ეს ოცნება. ავთანდილი არ არის ნამდვილობაში, ის არის დაახლოებით ისეთი დიონისეს და აპოლონის დაპირისპირება რო აქვს ნიცშეს აღწერილი, მაგრამ სიტყვას თუ შეიძლება ვახსენებ მას წარმოთ ნებართვაზებული სპეციალური. ნიცშე რო აპირისპირებს ამ ორ რამეს ერთმანეთთან, ანუ პლასტიკურ აპოლონს, ჰაერონს, სიზმრისეულს და მთვრალ დიონისეს, გაგარეულს და სხვა, ეს ოდნიკია, სწორედ ავთანდილი არის პლასტიკური, სიზმრისეული, თეთრი, დაიჭოსანი და აბსოლუტურად ზრაბული და აბსოლუტურად იდეალური უნაკლო. მაგრამ ძალიან ადამიანი. თუ რა თქმა უნდა, ეს არის რუსთაველის ოსტატობა, რომ მან დაგვაჯერა, რომ ასეთი ლამ არსებობს.
ხორჩეს და ჩვენი სისკი გედა რო არაბეთი არსებობს. ამ პოემის მიხედვით ჩვენი სისკი გედა რო არაბეთი საქართველოა და ისისკი გედა რო თამარის ეპოქა ასეთი ნათელი ეპოქა იყო. თუმცა პოემაში არ გაჩანს როგორიც იქნებოდა ის აერთებოდა ინდოეთის სამეფო დაც. ერთ სიტყვით ავთანდილი დადგა არჩევანის წინაშე. სიყვარული თუ მეგობრო. ქრისტიანოსთან ერთ რამეს გვასწავლის რომ ორი სიყვარული არსებობს. არის სიყვარული ადამიანისადმი, ქალისადმი, სქესობრივი სიყვარული და არის სიყვარული ღმერთისადმი და მას ბანძავ ჩვენ არ ვიცით ეს რა ღმერთი ალასადა იხილა ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ვამბობთ რომ აი ღმერთის სიყვარულს ჰგავს ქალის სიყვარული თუ მას სიძვა. ანუ ხორციელება არ ხდება, თუ სექსი არ ხდება. თქვენი წინ წაწყობის ინსტიტუტი, თქვენი წინ მიჯნურობა, სიგიჟე, ეს არის სექსობისგან დაასტასმაგებული სასიყვარულო ენერგია, რომლითაც უნდა ვახსენოთ, რომ მეძახისებული მათ არ იქნება ჩემი ასეთი ლექცია, ჩემი სტუდენტის ხსენების გარეშე, რომელიც მესამე საუკუნეში იქნებოდა გარეთ. 21 საუკუნეში და ჩამოვარდა და ხეთი მოხდა. იმიტომ რომ იდეალური წარმომადგენელი არის ჩვენი დროისა. დღეს არავინ არ დაძლევა კეთილზე და არ ვარდება იქიდან სხვა ეპოქა. მაგრამ ჩემმა ერთმა სტუდენტმა მოახერხა მე-12 საუკუნე გაეკეთებინა თავად თბილისში 21 საუკუნეში. კიდე გაერო ხეთი მოიტეხა და ახლა გაგართა. დადის კარსიდანს თუ ოჯახის სხვა წევრებსაც ასწავლის ამ სიკეთეს. ერთი სიტყვით, როდესაც ავთანდილის წინაშე დადგა ეს არჩევანი, მან არჩევანი გააკეთა დარიელის სასარგებლოდ. ანუ მან თქვა, თინათინი მიყვარს, ეგოისტური თვალსაზრისით, მე ეს თვალსაზრისით, მე აქ უნდა დავჭერ. მეფე როსტევან არქიმედეა, უყვარდა. აგერ გარიმენს ბევრო, ტახტი ხელში უარდება, შესანიშნავი პერსპექტივა არის წინ, საბული საყალო საბულად უნდა გამიტარდეს, მაგრამ არ შემიძლია ამბობს. ვერ ვეთყვი, ღალატი არ იქნება იმას, ვერ ვეცნუები, ვერ ვეცნუები, დარჩა. ჩვენ ვამბობთ, შესაძლებელია საერთოდ ასეთი არჩევა. ავთანდილი გეუბნება, შენ ვალდებული ხარ, ეს არ არჩევა. შენ ვალდებული ხარ, განსაცდელში მყოფს და ეხმარო. შენ თუ იდეალისტკენ, ისე შუა საუკუნეები არის იდეალისტკენ, ღმერთისკენ მისწავლე. შენ თუ იდეალისტკენ მისწავლე, შენ არ აქვს არჩევა. არავითარი თინათინი. დარიელი უნდა აირჩიო, იქ უნდა წახვიდო, უნდა დაეხმარო. შენ ვალდებული ხარ. რას ნიშნავს ეს? სახელმწიფო ვალდებული ხარ. მეფე, ქვეშევრდომობა, პიროვნული შენი ინტერესი უფრო მაღლა დგას, ვიდრე ეროვნული, არაბული ინტერესი და რა, მართლა რესპუბლიკები არ ადამიანს აყენებს ყველაზე მაღლა, რუსთავი ლიბერალია მე-12 საუკუნეში გათავისუფლდა ეს და რა თქმა უნდა ალბათ არა, ალბათ სპარანი გულისხმება, თუმცა მე გამიხარდებოდა, მას ყოფილიყო. სხვანაირი გულისხმება. გულისხმება ის, რომ სინამდვილეში დარიელი იყო. სინამდვილეში დარიელი ღვთაებრივი იდეა. სამშობლოზე მაღლა ვერ დადგებოდა მეგობრობაც კი. სამშობლოზე მაღლა დადგა ის, რაც უფრო მაღალია. მე ღმერთი გეუბნება, იხედე დასაწყისში ჩავარდნილ ადამიანს. ეს შენი მოვალეობა. ანუ ადამიანობა არის ფუნქცია. ადამიანობა არის ჭამა, სმა, ძილი, ჭამა, სმა, ძილი, ციკლურად. ადამიანობა არის თუ შენს ქვეყანაში ერთი მშიერი ადამიანია, შენი რელიგია აჭამო ამ ადამიანს. პასუხი კითხვაზე ინდოეთში რომელი რელიგია უნდა იყოს, ვივეკანანდამ ასე გასცა. სანამ შენს ქვეყანაში ერთი მშიერი ადამიანია, ჩემი რელიგია არის ბაჭამი ადამიანს. ყველა ასე არ ფიქრობს. ინგლისში დღემდე იქნება, რომ გაჭირვებულს არ უნდა დაეხმაროს.
თვითონ უნდა მიხედოს ცხოვრება, შენ რომ მიეხმარები, შენ შეიძლება ჩაერიო ბუნებრივ განვითარებაში არასწორად. ზოგიერთი ამბობს ხელმოქმედება შეიძლება, ზოგიერთი გასწავლის და საკმაოდ თეორიული კრიტიკის ცოდნა იმას, რომ მათხოვარს ფუნია უნდა მიიღო და სხვა. ავთანდი ძეს არაფერი არ ადარდეს, მან იცის, დარიელი ახოცდებშია, წავედით დარიელის გადასარჩენად. ფიქრი იმაზე, რომ მცხო კაცი განსაცდებშია და უნდა გადაარჩინოს, არის მთავარი ადამიანური იდეალური ფიქრი. აი ვერ ქრისტიანი, რომელიც ეუბნება, რომ სანამ საღამოს შეჭამდა, დაცვები და დაიცმე, იფიქრე და იქნებ იმეს უჭირს ამ Don Quixote ita gamtsan da da itsol. Vepris Straussani tsarmogenos magros itkho chven da da amis gamochileba dashaprazebeli iqo, ito faktoprio da argvazineda, argva khizlat vaqopeda da nervis mishi. Ai aseti archeba. Egla zargoni kinot sva epoka, sva dro da sartsavida adamiani da misi archeba. Sva რა განსხვავება აუდა პეტელაუსა და ამთანდილ შორის? ერთი განსხვავება მეკითხარი. აუდა თითქმის არის აღნიშნული. მეორე განსხვავება ხოლო ამთანდილებს ნაკლებად დამართვებენ ხოლმე, შეუძლებელი სახელი როგორ გინდა ამთანდილი გეთქვა და მართლა ამ იდეალს აკმაყოფილებდეს მედია. ჯობია ლევანი მეკითხავს მაგალითად გაცილების უფრო მშვიდად ხნობ და ძიმეა ძალიან ამთანდილის სახელი. შოთა არ უნდა გერბოს და პოეტი არ უნდა იყოს არის ძიმას შოთა ძვიძეს მაგრამ ნამდვილად ვიცი რომ ძიმე ამბავია პოეტი როცა ხარდას ეს სახელი ძალიან ხვირთა ვერ სიტყვებს ეგ არ უნდა ხუმრობა ყველაფერი შეიძლება პირველი რაც უნდა კითხა პირველი განსხვავება დახლავთ ის ამთანი ბედნიერი კაცი ამთანი გარდასალევად ამთანებს ამ პოეტს მისთვის ხორცინებაც კი არალი ტრაგედია. რუსთავის ძერსა ტრაგედია. შტაბიკულება ისეთია, რომ როცა ამბობს, რომ დამთავრდა მათი ამბავი, გულიც ამოიღო, იმიტომ რომ მიჯნურობა დამთავრდა. ხორცინების მერე არანაირი მიჯნურობა ცხვრების თეორიის მიხედვით არ არის, რომ ის ამბობს, რომ თუ სიძვაღლა მერე არ მაინტერესებს და ძულს უგულოს სიყვარული ხოლმე ყოცნა პლაჟში გულში და ფერმენტეს მონაპერი ხორცინების ასაზრდებულ აპარატი არ არის. ვეფხისტყავსა მისთვის ტრაგიკულად თავდება. მეკვეთვის თავდება კარგად, რომ ხადამგელი ერთად ზოგს და როგორც იქნა აშენდა ისეთი საზოგადოება, სადაც გაუგეთქვანა მეთმანეს. ისეთი ზღაპრული საზოგადოება მსოფლიოში არაფერს იდარება. რა თქმა უნდა, ალბათ ეს აბერაცია უიბი იყო, მაგრამ როგორც არის. განსხვავებით დამთანგილისგან ბედნიერი ცხოვრები დავტოვებთ იქ. იმ შუა საუკუნეებში ჩვენი ამბობა ტრაგიკული ბუნებრივია. საერთოდ ერთი და სხვისი გულისთვის ხდება ეს ყველაფერი. არა ჩემი გულისთვის, არა ჩემი ინტერესისთვის, არა ჩემი გამართვებისთვის, არამედ სხვისი გულისთვის ხდება ავთანდილიც და ალბათ ეს პერსონაჟები არიან ავტურისტი პერსონები, მართული ცხების. რა დაინახა ასეთი ამუდა კეთემაობა, რომ შეიცვალა მისი სოფახებრულობა ერთ წამში. რა თქმა უნდა, ერთ წამში ადამიანი მთლიანად რომ შეიცვლება, უფრო ჩაერთო ცვლილების მექანიზმი. დაიწყო ახალმა საათმა ციკ-ციკი, რომელმაც გარკვეული დროის შემდეგ აუდა კეთელაური ვერსია ა მოგცა აუდა კეთელაური ვერსია აპრილი განსხვავებული ვერსია ის ისევ ვაშკაცია ისევ ლამაზია ისევ მაღალი ისევ ჩაუქია ოღონ პირველი ამბობდა სადაც დავინახა ვერს დავეცევი მოკლავ მარჯვენას მომჭრი ბევრქის მოაჭრა მარჯვენა გააცო კავი ასე თქვა ამ მოჭრილი ხელები არის დიდი გმირი, არის დიდი მოლაპარაკე გმირი, სათაური ასგილი ეკუთვნის საქართველოში და როდესაც მისი
ცხენი და სხვა ცხენები დაიცაცა. საქართველოსი არ მისულა და დაკითხები არ გეუჩვია, ვინ დაედევნება და რომ აბსოლუტურად არ ინტერესებს არც ცხენის ბედი და არც სხვის აზრი, მოაჯდა და უცხოს გაიქცა საქმე გააკეთა და ანუ ქვეყნის ნაშარი გმირი, იდეალური გმირი, საზოგადოების იდეალური შვილი. სამშობლოს უღირსეულესი გმირი. აი ამ კაცს რაღაცა დაემართა. და იგი შეიცვალა. და იგი შეიცვალა აი ამ გმირის აბსოლუტურ ანტიპოდად. რამოს ერთ და მეორე შემთხვევაში აუშასანშიც და აუდა კეთილაუშიც, რომელიც ზომით შესაძლებელი არ არის მოგესალება, უფრის ყავასანში 1666 სტროფია. 666. აუდა კეთილაუ 600 ტრიგონია. ადრე მაუდა ეს ძალიან სერიოზული განსხვავება მანძილებში. აუდა კეთილაუ თან დაზეგია გამარცხენებში. როგორც გავსენ და ზეგია შეიძლება დამუნ დესტრაქტენდეს ამ ეს 600 სანტიმეტრში უსწრებული გაიგეთ 300. და ეს 304 უნდა გაყოფთან ადმინისტრაციის მიერ შესაძლებელი ზომები არ არის, მაგრამ შესაძლებელი პერსონაჟებია. ორი დეში უნდა გამოიწვია უცხო კაცთან შეხება. ავთანდიმის არიოთან შეხვედრა საერთოდ, არაბული სამყაროს შეხება ჰარმონიული არაბეთის შეხება დისჰარმონიასთან, დარღვევასთან, მტირალ ვაჟკაც კაცთან, შავ ცხენთან, ვეფხის ტყავთან, ანუ რაღაცა ველურ წარმოშობასთან, ცივილიზებული არაბეთის შეხება სამყაროსთან იწვევს ავთანდიმის დაბადებას. იმიტომ გაჩნდა ინტერესი, მე წავიდა ეს კაცი, ნახა, გაიცნო, აითო და მიხვდა რომ უნდა დაეხმაროს. აქ კი ეს სამყაროები, რომელიც შეასწრა ერთმანეთს, სამი მანესროლა, სამი ამანესროლა და მესამე დაამთავრა, შეასწრა ერთმანეთს მაშინ, როდესაც აი ამ გმირს, რომელიც აბსოლუტურად გამოსული გმირია, უამრავი ნამარხი აღიქმნა მას, რა უნდა დამდა შეცვალა, მანქანა, ვეკითხები როგორ ხარ, მე უნდა ტანკი. ანუ მანქანა გმირობის მანქანა ყველას მოკლავს, ყველას დახოცავს. რა უნდა მოხდეს ისეთი, ნუ ასეთი კაცი შეიცვალოს? ავთანდიმის შემთხვევაში ვიცი, დარიეთ, მისი სიყვარული, მისი ამბავი. აქ ამ შემთხვევაში მუცარი. მუცარის ერთი საქციელი. მოწაებოდა 12 ერთი მოეგო უკვე ყველა. საერთოდ რო წაიღო, მე არც მე არ ვინახავ, ვინახავს რომ გაგეხარ ნარდი და ამათებს გადაყარა და ერთ-ერთი რაღაცა ვინახავ. როცა ეთამაშებოდა მეგრელი კაცი, აჭარელ კაცს, იყო ხსენება ხოლმე ერთმანეთის რჩულის. საკუმარსა მაუნდა, მეგრელებული ვიყავ, მაგრამ აუნდა კეთებავი ვასოდო და მაგა ესენი პრემიარი. სტატი სერვერს ისინი კრედიტა. ჯუმი უხსენა და გასაგებია ჯუმს რომ იხსენებენ და ეუბნებიან რომ შენ სხვა ხარ და მე სხვა ვარ და ჩვენ ერთად რომ ვიქნენ ეს გასაგებია, მაგრამ ოფი გადმოა და უთხრა შენ მიიკოსო. სხვის თავში არ აღმოჩნდეს. ეს ასო. მე თეატრი მოყურადებას არ მიაქცევდა ვინმე. მეყოთ ყურადებას არ მიაქცევდა დამწყები მეომარი რომელიც და ჯერ კიდევ საკლავია ხალხი და რაღაც გაჯერებული არ არის იმის იგმირობ, მაგრამ აბსოლუტური გმირის შემთხვევაში ეს საქციელი, რომელსაც თვითონ არ ჩაიდებდა, აღმოჩნდა იმპულსი, რომელმაც გამოიწვია მასში სულიერი ძვრა. კითხვა დაისვა. კაც არ ჰქონდა კითხვა, კაც არ ჭირდებოდა კითხვა. კაცი ცხოვრობდა სწორი ცხოვრებით, ყველა ეუბნებოდა რა მაგარი ხარ ამბობ. ყველა უნდა სიტყვა თქვი, ყველა უნდა ლუდი პირველმა შენ დაგირ, შენ უნდა თქვა. და უცებ ერთმა ეპიზოდმა, ერთმა გამოკლებულმა თოკმა გამოიწვია მასში სმილება, რომელიც გამოიხატა ცნობილი დათური ეროვნული სიტყვის სახით.
입니다. 편히 마우쇼비 자네 하시라 답변 걸고 야네 안 보면 남대는 길이야 갖고 대한 것이 우스타고 따가 무슨 길이야 미래를 따라서 마우쇼비 길이야 몇사스게 올림피아다세도 조네비 길이야 홈에 올림피아 챔피언에비 아그레경 따리 챔피언에비 내가 자리지한테 바로 Tuvim mes moniyar o zaman yeti o zaman öyle o zaman şu desa bunu şey adamiyen masak şey şöyle. Onda git tutar o. Fizyologi ekran ise ama sonu bir o et kimde bakıyor. Eğer onda da sak ne ara et tarz funksiyas asılıyoruz. Ara marco emosiyas gamo hatasiyas. İse ona cipe o zaman fizyologi eşi. Lode sak zikida amodena kmirma onda resmode. Ya amodena bekliğe yapalım. Kerana bukan lain tidak nak kerja dia sendiri olimpiade tu. Jika saya kami dah balik ke dewasa ke berbisa min saksi ni kau ini ke hari tidak. Jadi malah saya lagi muda min masuk kerja ni kau ini ini masuk sama kita sendiri kita. Semua sesuatu nak dah semua lain kita. Jadi lahan orang kau berada di kumpulan itu dah semua oh cara rasa. Asyik ada tu. Ada ni ni semua muda. Dah rasa lain tidak. Bitirek, ağabey gitmeye o halde şöyle mağmurda, sana magazin kota olimpiyada daşıktı da, kaçıya, sana yutalı, zaten zinediği, boşayako, kari, uçko katsız gibi bizdüz. Şarlık kats, bunu sasırka, uçkalı kutası kaşıyordu. Bence şöyle magazin ki, sokluyor, geliyor, sokluyor, sakediye, dolu, izle, problemde, nokta bir katsıya kutemişi çoğurdu. Değil, temişi, bu kulit tasır kiname. Rodesas, ağabeydan, itira, ikhola peri, Kaya. Kalau Hemingway sahaja, sesuatu yang lebih romani, insyaallah, ambil. Esoknya kita akan kalau, onsia. Sada senarai kami ya, no. Bukan orang orang sesini yang kalau betul. Sesat semaskas sesin debai sada sebagai ambil. Aku dah setuju dia, misalnya tu dia. Baca tu, si tu baru itu dia, saya kata misalnya. Aku dah mikir atas misalnya. Saya terkiri di sini cantik dan sekali batu di sini cantik. Ini setuju sebagai yang cerit sahaja mitologi yang masa itu muda sekali. Hanya makanya tidak siasi. Roshi sudah muda, amri kira. Kasus yang dah terbuka kefiri, virus yang dah terbuka kari, kari yang dah terbuka kasus dah sih. Kasi mitologi ini asal dari sini asal menjadi bernama tidak siasi. Ai o idiota se levou o valor, mesmo mal reta o regente para o fim do nível reta, aí escasso. Tire ele, nishnas, vale barulhos. E tira, ao dar, esse nishnas, não está fixida, mas se chacui, achacui, mecanismo. Há um mecanismo, se o chão, se a bomba, já não se me empanar, há um tasnão. Pirve, tasnão. Teve uma motora. Agora mais um lado na luta. Melhor é das uma. Ele há um lado. Mesa me das uma. Mas nem me vaste o programa. Isso não me não vaste o programa. Ele há das uma. Melhor é das uma. Há da mim há um lado. Então, como é que se troca? Assim se lembra. Mas o que quando se tem gente a ser trazida nem de casa que ele. Tapi baru kan, maksud aku baru kan itu. Tapi kita kira perspektif memang sahaja. Upo besar itu sertifi, kita boleh deh pasal pun ada punca mati dia. Ang real, ang krisis dina, batu dina, ang batu dina besar sih. Kita kahwin saya berdar. Sama kalau kau sahaja tuh baru. Mas muka depan rumah ini sisa kerja terpisah nishnari tiri lobe paknya. Samu ishwa ikati ashi, sulebe biko da. Samu kalako, satu gandu eba, sadat ipo. Amu sadat mungera takmu bebi ikli bebu da. Sadat zahre bis mubaru bebi etat ikli bebu da. Ik reporme bi gavi da. Da ikiwe ima ebeda nashi, ikiwe reporme. Ar gavi da, ik. Sadat samu kalako, satu gandu eba. Aku dah ketemu, solo sekarang sama kawan aku garis, kasih dia. Dua kali garis.
ეს არის გამო ქართულის ეგზომ ნაცნობი, როდესაც დირექტორი არის სულიერი და მატერიალური დირექტორი ერთობლივად. ეს არის გამო, როდესაც ერთი კაცი არის პრეზიდენტის და პატრიარქის. ამ კაცს ნიჩნევს სამყაროში, ვიახებს და ის არის ერთდროულად რელიგიური და სახელმწიფო ავტორიტეტი. აი ხედის ბერთან მოხდა ალუდას დაპირისპირება. საბოლოო ჯამში პოლიცია მანამდე ალუდას დაბრალდა, რომ ლაშკაცი არ არის, რომ საერთოდ ტყუის არ მოუკლავს. ეს ყველაფერი დადასტურდა, რომ ასე არ არის, მაგრამ ალუდას ცხოვრობს თემში და მას პრობლემა არ აქვს. უფრო ლაპარაკი მასზე, რომ ალუდა ის არ არის, დაციკო. აი ადრეული პოლიცია არ არის. პოლიცია მოხდა მაშინ, როდესაც ალუდა მოიყვანა შარი ყურად და თქვა, რომ ეს შემიწირეო იმ კაცისთვის, რომელმაც როგორ შეცდილო იმ კაცის კაცი არ იყო ქრისტიანი. ის კაცი არ იყო ქრისტიანი, ჩვენი ცი ჩვენი დამოკიდებულებას უნდა იყო ქრისტიანი, ამავე დროს უნდა იყო მართლმადიდებელი და ამავე დროს უნდა იყო ბევრი ფოთხოვდა ძალიან, ჩვენ ძალიან კაცად ვუყურებთ დასაქმეს. ჩვენ ვამბობთ, რომ კათოლიკეები საერთოდ მსმენია, რომ სხვა კონფესიაზე უარესი ხალხია, პროტესტანტები საერთოდ არის განიხილება და ასე შემდეგ. ქრისტიანობა სიტყვა ნაკლებად იხმარება ჩვენში იმდენად ხალხგასმული არის მართლმადიდებლობა და სხვა. ეს მომინდნელა გადადის, სადაც ფათისე აღარ არის, მე ვფიქრობ, რომ სადაც ექვსი წლებში გან რომ ზიანი იყო ეს ფონი, თუმცა დღემდე პრობლემატური არის. უყურეთ ახლა კაცი მოდიდა ეუბნება, რომ მუსულმანის სახელზე შესაწირავი მიიღე. დღესაც კი მას ეთხოვნენ, რომ ვერ მივიღებ ამ შესაწირავს. ალუდა ქეთელაური მეცხრამეტე საუკუნის ნოსაუკუნის პრობლემაკი არა. ალუდა ქეთელაური არის ფერი იმ შტიმვადი დროის პრობლემა, რომელიც ჩვენ შევიდა წარმოვიდგინე. აი და ერთი, ორი, სამი საუკუნე ხო შემიდა წინ გამეხედა. ალუდა ქეთელაური პრობლემა იქნება ზეგას. დღესაც პრობლემა. პრობლემა კაცი გეუბნება, რომ მუსულმანი უნდა ლაცხონო. გეუბნები, რომ არ ცხონდება. და ის გეუბნება, შენ რა იცი? აი მთავარი პოლიცია პრობლემაში. საიდან იცი შენ? აი უდები, რომ ამბობს, რომ ცხონდება, არ ცხონდება. რო არის ნასპამი, რომ ვინც ეკლესიაში დადის, ის ცხონდება, ვინც არ დადის, არ ცხონდება. საიდან იცი? სახარებაში მას ეკლესიაში აწერია, სახარებაში წერია, რომ ჩემგან ნარჯვნივ რო ავაზაკიაო, მე რო იქნიო, ნახვდები შენო მეო. იმ ავაზაც ერთკიცვითი და არასოდეს არაფერი არ უქმნია კარგი. მარტო ერთ წამს ბოლოს მოინანია, თუ რა იცი თვითონ მესვინანია. რა იცის, ვინ წამოს, ვინც დადის, ვინც არ და მე არ გამახსოვ ამ საკითხსა და ნამდვილად ვიცი, რომ აბსოლუტურად მიღმადგას. უფრო ვაჟა-ფშაველმა ისეთი რამ მითხრა, თუ გავატარებ ყურადღებით, შეგვიძლია სწრაფად გავატარებ და ამით დაინტერესო, მაგრამ თუ მართლა შევხედავ, რა პრობლემა, სერიოზული პრობლემა, კაცი მეუბნება, რომ ჩვენ არ ვიცით როგორ არის და ჩვენ მეუბნებით, მარტო ის კი არ ეუბნება, რომ ფრია მინდია, ან მარტო ბერდია კი არ ეუბნება, მარტო თემი კი არ ეუბნება, მარტო ვაჟა-ფშაველას პოემა კი არ ეუბნება, მთელი საქართველო და ჩვენთან ერთად ფერი ცივილიზებული, მართლმადიდებლური და არ არის ნებისმიერ სამყარო ეუბნება, რომ შენ არახარ სწორი. ის თემს დაუპირისპირდა ხანდახან ერთი კაცი და ხუთი კაცი თემში. არა ბატონები, ალუდა ქეთელაური დაუპირისპირდა მთელ სამყაროს, ყველას. თუ ყველა ამბობს, რომ იცის როგორ აწესი და მართვა, თქვენ აზრზე არახარ, ღვთისმშობლის უკეთეს იციან. ანუ ღმერთმა უკეთესად იცის, ვიდრე თქვენ წიგნებში წერია. თქვენ იცით, ავტორიტეტები მომდის ამბობს, რომ აი ამ წიგნში ასე წერია, ქვის სამურისია, მე ასე გითხარდა, მე არ ვდავ, რა თქმა უნდა წერია. ალუდა ქეთელაური ვიცავ. ის ამბობს, რომ მტრობა არ არის. ის ამბობს, რომ იგი არ დაგემორჩილება. ის ამბობს, რომ შენ არ შეცდილავ, ხო? მომეცნიერ და გამობრიჯა. და თვითონ ახასრულა, ყველანაირად დაარღვია.
ჩვენ უნდა ეძიცხებოდეს ამ და ეთამამი. რაჯებ შევდას გენიან რომალოს იმაში, რომ ჩვენ რომელსაც ვალდებულება აქვს არ მიყვარდეს ამ და კეთილობით, ჩვენ ვიზიდავს სწორედ ეს კაცი. ვაშინებს და ვიზიდავს ეს კაცი. მან თქვა, რომ მე სხვისი გულისთვის, სხვა კულტურის გულისთვის, როგორც ავტანდიმმა, არაბმა ბიჭმა, თქვა მე ინდოელი კაცის გულისთვის. მე წყნარმა, ნორმალურმა, დაწყობილმა, ლოგიკურმა ავტანდიმმა თავი უნდა გავწირო გიჟი, გადარეული, აბსოლუტურად ამოვარდნილი დაგეიმის გამო. რაღაც მე გმირმა, ქართველმა, ვაჟკაცმა, არმუდა კეთილმა თავი უნდა გავწირო ვიღაცა მკვდარი უცარი ხსოვნის გამო. და მისი მამაზი ძმისთვის იმის მერე ტექნიკი საერთოდ დაიმიწყა უკვე ლალანაელი წესები და ძმაც გაალამაზა და თვითონაც მოგა და რა თქმა უნდა იგი მოკვეთეს. რა თქმა უნდა მოკვეთეს და რჩება კითხვა. ვის მხარესა ავტორი? საერთოდ ესეთ კითხვა უჩნდება ადამიანებს, რომელთაც არ იციან კითხვა. მე მინდა კითხვა, თუ ესეთი ხალხი შეიძლება მსოფლიოს უდიდესი ტვინები იყვნენ. არა არის ასეთ კითხვა. უკვასავლეს ჩვენ ასეთი დამძიმებული თავები შეიძლება არასწორი გადაწყვეტილებები მიიღოს. აი მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ჭკვიანი კაცი დედამიწის ისტორიაში. ჰეგელი ამბობს, რომ არ არის სწორი ანტიგონე და სწორი არის კლეონტი იმ დაპირისპირებაში, რომელიც აღწერა თითმა სოფოკლე. ამბობს, რომ სოფოკლე კლეონტისკენ ისეთი მინდა კითხა, რომ ბოროსანია ჰეგელი ამ საკითხში, თუმცა კი მსოფლიო მიოსია და წარმოშვა მან არამარტო მარქსიზმი და ამერიკელი დანჩენი ფილოსოფიაც, ასე არაფერი არ ლაპარაკობს. სადაც ის ძალიან მარტივი წესები არის ბერძნულ ტრაგედიაში. მისი სახელის მიერ იმის მხარესა ავტორი. თუ უნდოდა კლეონის მხარეს ყოფილიყო და არქონდა ნაცნობი კლეონს არავინ არ აღიძალოდა. ვაკილებდა კლეონის უბედურებას. არ ვაკილებდა ანტიგონეს, რომ მას ყვა, რომ მე უხმროდ და ყველაფრის უნახავდები აბსოლუტურად უდანაშაულო, იმიტომ რომ ღმერთების წესი შევასრულე, ძმა დაუმარხე, გასწრია და უმარხავი უნდა დარჩე, სადანა მინ გასცა ესეთი იდიოტური ბრძანება. ეს იყო სამდე მართალი. მაგრამ ჰეგელი ამბობდა, სახელმწიფო უნდა იყოს მართალი ოჯახთან, სახელმწიფო რაც ნასისმულია თქვა, ყველაფერი სწორი უნდა იყოს. მაგრამ ეს ასე არ, ეს ასე ნამდვილად არ არის. ასე რომ ჰეგელი ცდილობდა რაღაც ამოვიდინე თქვა, ვაჟამ შარლასთან მიმართებაში რა მოხდა. დაი გამოხდა. ვაჟამ დაწერა ეს პოემა, რომელსაც იყო 26 წლის. 26 წლის ასაკში მან აიღო უმაღლესი თამასა, გადაეღო რაღაცა ძალიან დიდ სიმაღლეს. ამის მერე ჩვეულებრივ ლიტერატურაში ხდება, რომ ავტორები უმატებენ, ისიც ხდება, რომ ავტორები უკლებენ. ვაჟებ შეველა ისეთი სიმაღლე აიღო 26 წლის ასაკში, რომ ამის მერე მომატება იყო შეუძლებელი. ისე როგორც ეს ხდება ოლიმპიურ სპორტში, ახლა ოლიმპიურ ჩემპიონი რო გახდები 30 წლის ასაკში, 40 წლის ასაკში, მაგრამ ვერ აღიარებს ერთი სანეერ შეერგო ნაიმეორები და მაგრამ იქაც თუმცა ბევრი მცდელობა ჰქონდა და არიან ასეთი ჯიჟები, არიან შემიძლია შეგახსენოთ აქე დასჯვება ეს პატიოსანი კაცი სამი ოლიმპიადა ასეთისად სამ ოქროს იღებს, 9 ოქროს აიღო მიუხედავადაში მყავს მსოფლიოს უდიდესი მორგანალი რუსანი პოლონი. ალუდა კეთილაობის პრობლემა, როგორც გითხარით, არის, რომ მან აღმოაჩინა, რომ სხვა ადამიანი შეიძლება ისეთივე მნიშვნელოვანი იყოს, როგორც მე. ზუსტად. ისეთივეა, როგორც სხვა კულტურა, სხვა წარმოდგენა, სხვა რელიგია, სხვა აზროვნება, მაგრამ ისეთივე ძვირფასია, როგორც მე. ჩემი კულტურა მეუბნება, ეს არ თქვა, ხოლო ჩემი აღმოჩენა მეუბნება, ეს თქვი.
ესაა მისი პრობლემა. როდესაც ლაპარაკი არის ასეთ პრობლემებზე, ეს ორი გმირი შეგვიძლია ერთად წარმოვიდგინოთ. მათი სიმართლე არის ერთნაირი. მათი ბედი არის განსხვავებული. სიმართლე ერთნაირი. ერთიც და მეორეც ამბობს, რომ სხვა არის ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორიც მე. ვინც გეუბნება, მაგრამ დღეს უფრო რასაც მომდეს იდეა, რომ მე მინდა ჩემი არის ბა. მე დამანაგებ ჩემი არის, აი მე ვარ. მინდა მინდა პარლამენტში ყველა იყოს ეს. მე 150 ეს მე მინდა მე. ეს რას ნიშნავს ოქტებ? ეს ნიშნავს რომ ის იყოს. რატომ პარლამენტი სიტია და ასე პირო მეშკალო გაოქო. იმიტომ რომ თუ პარლამენტი მისთვის მინდა რომ 150 ეთიკისგან ჩემისგან აზრი ხედა ვინახო. ისეც კამპანიას ნუ აი ფარი გადაწყვეტილებო პარლამენტთან და საპრეგავში შეხვედრა ძინაესაა. ხო, ხო, ხო. შლაგბაუმი მუშაობდა და დაწყებდა. ნუ მე ჩაჩნე დაწყებდა. პრობლემა არ იყო. ხალხს არ შეგვიძლია რომ დახლა ყოფილიყო. რამდენიკა საპრეგა კავშირის ძინაეს ნიობაზე დათვლა და დაჭიდა პირველ ხოდაცა პრობლემები იყო. პრობლემები დაჭდა, იმიტომ რომ ცხოვრებაში ესეთ ინდივიდუალური ამოცანა არ ყოფილა, თუ ხეთი უნდა დაიწყო. და დამთვლელები დაინიშნა ფიზიკოსების სტუდენტები. რო და მოეთმოებიეთ, რომ თუ არ მოწყობდათ და. ნუ ჩვენი გეძი რო ერთ-ერთი ჩვენი არის. პირველი დაწინდა გითხრათ. ამუდა თეთელაურის ამბავი მე მაგონებს ეს ძალიან ძველ ჩინურ რომელიც ასე ძალიან უყვარდა უსტავს ყოველთვის ახალს. რომელსაც რატომღაც მრავალცის ხავს ციკირებული ის ავტორი მაუცი. რუსთავები დაკაცია თქვენიცით, როგორც პოეტი. ის ამბობს, მოციქულმა თვა და მე ამბობს თავის სიტყვას. მოციქულს არ უთმავს. რამდენი ციდა ძეძები, თქვენ ვერსად ვერასოდეს ვერიპოვეთ, გამონაგვანს მოციქულებთან შიში შეიძლება სიყვარულსა. ასეთ რამეს ისინი პრინციპულად ვერ ითხოვდნენ. პრინციპულად ვერ ითხოვდნენ. შეუძლებელი აზრი არ არის ქრისტიანული აზრი და სიკეთე. არანაირი შიში ქრისტიანულად არ შეიძლება არანაირ სიყვარულს. სიყვარული მერტია. მერტი შიში არ არის, მერტი სუსხვარანი. მე შეიძლება შეგაშინო და გაშინო და სხვა, მაგრამ ეს არის ამდივად. ვიცით მისი აზრი, მისია. ასევე პლატონისგან ნათქვამი სიტყვა არის წმედა ოპირობა ამდენ სხორცა მე რესურსზე არ არის პლატონთან ასეთი აზრი არსადა და ამდენ წინათ ეძებს რუსთაველი ისეთი საშინელი ავტორია რომ კლასიკური ფილოლოგიის და სხვა სპეციალისტები გააოკნა თავისი საქციელო მათქვა იმან თქვა ეს წავედი მოძებნე და აი თუ არა რუსთაველი მართალია აი მეექვსე სიმღერის მესამე სიტყვაში წერია ის რაც მან თქვა. რუსთაველი რომ ციტირებს აკეთებს არც ერთი არაბი სწორად. როგორი ავტორია? უმბერტო ეკო. სადაც რომ მოგვიგდა და მოგვიგდა ჩვენს ინტერვიუს თავსანი უყარდა და მე მიყარდა უმბერტო ეკო მაგის გამო სხვა ამის გამო ამის გამო. უმბერტო ეკო ამბობდა ასეთ ამას რომ ეს ხე ნაწერი მე ვიწოვე თბილისში. ხოდა თბილისს ვეკითხები ჩვენ ნახერთაც ის ხერთაცა მოიფიქრა რა თქმა უნდა მოიწყო. არა ძაი ხერთაცები აქ ყოფილა. თქვი ჩვეულებრივი ალბავი არის დღეს მაგრამ არა ჩვეულებრივი ალბავი აქვს და უსწავლოთ და სულ ამბობს ახლა ციტატას გეტყვიოთ და ციტატა არ არის. თავის საფრაზერებული არის. არა ეს ნაწილები არც ერთი არ არის ბევრი ნაწილი სახარები და რა თქმა უნდა არის ისეთები რომელიც მაგრამ არის ახლა სიყვარული არ მომახდეს ნამდვილად არის პავლენიც არის და მოციქულებიც ამბობენ და ტიბატონი მაგრამ შიშიშე სიყვარულსა და კიდევ ბევრი აზრი არ არის და ის ამბავი რომ ამბობს რომ შიშიშე ფუნქციონ ქვასაზე დაწერიაო ის ამბავი ნამდვილად აქვს ნათქვამი ლაოცის ვინც არ ეძებს მოყვარეს ის ეძებს მტერს ასე არ მისი ფორმულა ის არ ეძებს იმას ან ის არ ეძებს მოყვარეს პოულობს ინტერესსა ლაოცის პორტუნა. ვინ მოყვარეს არ ეძებს იმ თავის ამტერია ფაქტობრივად ამის დაზმანია და ჩემს ნამდვილად წერია. აი ლაოცის აქვს ნახტომი ასეთი და მე მინდა მიუხედავად იმისა რომ ვიცი რომ
რომ გადის ხალხი იძლება და სხვა და ლაოსი და მოსატანი ყო ასეთ თუ დროს და მოსულოს, მაგრამ ეს ერთი მაგალითია, ძალიან ღრმა აზრი არ აქვს. ნორმალურია ასე. ჩვენი დონება ყველასი გაცვლით. ლაოსი ამოს ასე ძანს. თუ ადამიანი ვნებათაგან ძალიანია, ის ხედავს სრულ დავას. თუ ნებებისგან სავსეა, ის ხედავს არასრულ დავას. რას ნიშნავს? თუ ადამიანს აქვს ემოციები დადებითი ან უარყოფითი, თუ უყვარს ან სძულს, ის ხედავს დადების მხოლოდ კონტურებს, ის ვერ ხედავს საგანს მთლიანად. მაგრამ თუ ადამიანი ნებათაგან დაცლილია, თუ ობიექტურია, მან შეიძლება დაინახოს საგანი მთლიანად. ხოლო თუ ადამიანი ნებათაგან სავსეა და მან იცის, როგორ დაიცავოს, იგი დაინახავს ერთსაც და მეორეს. ესა დაო. ესა დაო ლაოცის აზრი. დაო ესა გზა, ანუ თუ ადამიანი მთლიანად თავისუფალია ემოციებისგან, ის წინ დასგზავნებს, ხედავს მთლიანად. ხოლო თუ ნებები აქვს, ხედავს მარტო კონტურებს. მაგრამ ორივე ამბობს ლაოცი, კონტურის და მთლიანი გზას არის გზა. ანუ სარამეს არ ხედავ, ისე იმას ხედავ, რომ ნაწილია. ეს რას ნიშნავს? იცით, მე თუ ვარ შემარებული, მე შეიძლება მეგონა სწორ ჩემი სიყვარულის საგანი, თუ ფორტეპიანოზე უკრავს, უკრავს უკეთესად, ვიდრე მარია ინბერტი, ვიდრე სვიატოსლავ რიხტერი, ვიდრე ედუ ბილევსკი, ვიდრე ვლადიმერ ჰოროვიცი, ვიდრე ყველა დამხმები ერთად დამხმები, ჩემი უფრო შეიძლება ჩემი საცოდავად აჟღავნებს რაღაცას და მე ვამ ჯიმი ჰენდრიქსი მაგასთან შედარებით არის არავი ჩემი როლს. ეს რას ნიშნავს? მე ემოციებით სავსება, მე ხედავ კონტურს, ხედავ რომ რაღაცა შევა და მე ჩვენება რომ ჯიმი ჰენდრიქსი როლია. ეს არის ვიდეო. როდესაც შენ ძალიან მოგწონს რა ხდება ხოლმე, მე ვფიქრობ რომ ერთი რამ ემართება თანამედროვე ყუთში, როდესაც თავისი ეპოქის ფეხბურთელს ტრანსპორტირებას უკეთებენ მთელს სამყაროზე და ამბობენ, რომ ეს ისნაირი ვერ არის, ვერასოდეს ვერ იქნებოდა. მართლა? მაშინ რატომ არ არის არც ერთ ხელ მსოფლიო ჩემპიონი და როგორ მოხდა, რომ პელე სამგზის მსოფლიო ჩემპიონი არის? იგი რაღაც განსხვავება არის. ვინაც ერთ-ერთი რა განსხვავება არის. პელე პატრიოტი იყო, მსოფლიო ჩემპიონი იყო, ჩემპიონს თუ შენი ქვეყნა არ იყო, სიგიჟენ. როგორც ის უყვარდა პელეს. იცი პელეს დამსახურება, პელეს დამსახურება. პელე წერაკითხვა იცოდა. 40 მილიონმა გასმა ისევა წერაკითხვა, რომ წაეკითხა პელეს წიგნი მე პელე. მისი დამსახურება ავაზე მედალია მიღებული. ახლა იცი წერაკითხვა, რომ ბოლომდე დაწნებული არავინ არ არის. ისეთ უცნაურ პროგნოზებს ამბობს ხომ ფეხბურთში. ექსპერტად, ვერ აქვით ვერ ჩამოყალიბდა. ხო, ხან შვეციას ასახელებს გამარჯვებულად, ხან ისო უცნაურ პროგნოზებს. შვეცია ძმა გულში ჩაჩო 58. ერთ სიტყვით, ლაოცის ეს აზრი გადავიტანოთ ალბათ. ალბათ მოუმოდნება რაღაცა აი იმპულსმა დასცალა ემოციისგან. ის უკვეას ესროდა და ეს იცხებოდა. და მოუმოდნება აი ამით გადაიარარა. თოფილო აჩუკა, ახლა ეს ტოპი არ იქნება, ეს ტრაქტორი და ნადრო, ეს სერიოზული საჩუკა. ეს სიკტივისტი რომ ერთადეს რომ გაჩუკეს, რაღაცა მაგარია, უფრო მაგარი. კაცისთვის თოფი რა არის, ახლა არამას ნებნოთ, უფრო თალეთმა შეიძლება არ იცინი. მათმევინე დეფილა მაშინ. უყურე, აქილევსი. დღეს არის წარმოდგენილი, რომ აქილევსი იქნებოდა ლაშკაცი. გუნთებიანი და სხვა ყველა დახოცადო ეცალნე, რა ლაშკაცი შეგვიდა წარმოდგენილი. სინათლეში აქილევსი იყო ხელი ძალიან ლამაზი კაცი. იმდენად ხელი და იმდენად ლამაზი, რომ მეფის ქალიშვილებში იმალებოდა ქალიშვილად გადაცხდა. ყველაზე ლამაზი იყო და ვერავინ ვერ შეხვდებოდა, რომ კაცი ენდო კარგი იყო, აშკარად ძალიან ლამაზი. წავიდა ძალიან ძლიერი იყო,
სექსი, რომელიც თვითონ სპიერებით მიათრიეს ფონში, რომ მან გაუკეთა და ახლა მან გაუკეთა და დაიდეს და ის გარეშე შეიძლება. აი ნახეთ, კაცი და იარაღი გადამოკიდებულება. წავიდა და წაუყო ხალხს. არმა მიკარი ისეთი ასეთი ისე ქაური ამბები. და შეაბარა ერთი პატარა ქარი და ერთი პატარა მასმინი. და ეს მოვარდა გოგოები. და კარა სამკაული. რაცე ყველა და ერთი პატარა მოვაზვი და ქარი ხმარი და წაუყო ხედი. აქილებს მოდი უშენოდ ვერ ვიგებ ამას. იმიტომ რომ მამაკაცი და იარაღი საერთება. მე ფილმი მაქვს ინგლისური ნახი არაბეთში კაცები თოფებს როგორ ათვალიერებენ და ნახოთ და სექსია ისე. რომ მოკიდეს ამ თოფს და როე და ვერც ერთ კალიბერ დაიგებს მე მგონი ამ დამოკიდებულ საერთოდ ჩვენი დამოკიდებულება მანქანებისადმი ტექნიკისადმი და სხვა ხანდახან ხალი გაუგებდა მაგრამ თოფებისადმი და საერთოდ რაც გრძელია და ამაზე ხო საერთოდ სული ახლა მოიგინე თუ არ უნდა არის გმირი ეს თოფი ისთვის ისეა რაღაცა სამგაული ეს თოფი არის აღევალი ალუდა გმირობა არის ისი თოფი და მოგსალის თოფი რომელიც ისეთი თოფია რომ ეს როლა მოკლა ალუდა უბრალოდ საპირი სამბე აღმოაჩნდა გულთან და იმას მოკლა თორე ის თოფი გულში ესმის ამ ზუსტეს მაგრესი თოფია თუკა და მოახკინა ეს უნდოსი დასალა სიძულმილისა. უცხ ერთ წამში სიძულმილი გაერთიანდა. ეს როგორ არის? ამიო ამბობს, რომ ადამიანს სული არ უნდა გაეხმრიტოს. თორე თუ ერთხელ გაეხმრიტა, მე ის აუცილებლად დაიცლება, როცა თვითმკვლელობაზე ვაპარაკობ. ის ამბობს, რომ თვითმკვლელობა თუ განიძრახ კაცმა, რაღაცნაირად იზამს, რაღაცნაირი ფორმით. შეიძლება თავია ჩამოიჭრო, შეიძლება ოთხმოცდის მოხდეს, მაგრამ ამ მოდელს ან დავაქვიო იქნება რაღაცა ძიძას. სანამ თავს მოიყვას, მანამდე ვერ მოიყვას. როგორც მან იქნა. ევრი გზა ასე. ზუსტად ასე. თუ გაზ და მისხანება. გავიხვრიტე ჩვენ და ჩვენგან გავიდა. ალბათ კეთება უნდა ისწავლა ნებებისგან დასაგებია. ეს არის მაგალითად გზა, რასაც ვასწავლოთ ვაჯავშეულო. ვისწავლოთ ნებებისგან დაცადება. ვისწავლოთ სიზმრისგან გათავისუფლება. გავთავისუფლდეთ სიზმრისგან. გავთავისუფლდეთ სიზმრისგან. ეს ნიშნავს ეს საშიშია. იმიტომ რომ როგორც კი გათავისუფლდეთ სიზმრისგან და სიზმრისგან, შენ შეგიყვარდება მტერი. დიდმა ჩინელმა მოაზროვნე სახელმწიფო შემოქმედმა, პოეტმა, ტირანმა და ასე შემდეგ, მაო ძეთუნმა, სტალინისტმა, მაო ძეთუნმა თქვა შემდეგი ფრაზა: არ დავიოთ ღვინო, საერთოდ არ დავიოთ ალკოჰოლი, იმიტომ რომ ღვინო შეიძლება ჩაეხუტო კლასობრივ მტერს. არ დავიო, რას ნიშნავს ხოთები, არ გათავის დალევა და კაცი არასწორად დავსუფთება. არ დაგიო, იმიტომ რომ შეიძლება ჩაერთო მტერს. ის ამას ამბობს როგორც საშინელებას, როგორც საფრთხეს. ხოლო ჩვენ არ უნდა ქეთევავში ხედავთ როგორც გზას. გათავისუფლდი, დაინახე და მე უკვე ვალდებულება გაქვს უძოთ. იცით როცა თქვა რომ უცალი კაიკაცია ამის მერე ავტომატიზმია. ამის აქიდან ყურადამდე როგავა მეტი არაფერი, მაგრამ მივალ ყურადა აქიდან გაზრდებამდე როგავა. მაგრამ არის ერთი პატარა სხვაობა ჩვენსა და ალუდას შორის. ჩვენ ვართ ალუდასკენ, კითხველი ასე დაწერი ყოველ შემთხვევაში. კითხველი ალუდასკენა, ხოლო ავტორი ალუდასკენა, მაგრამ ალუდა არ არის არდო ალუდასკენ. იმიტომ რომ ალუდა ქეთევაური გათავისუფლდა, რას ნიშნავს? არც თემი არ გრძოლს. თემი არ არის ინტერესი. ამბობს დიაცნო მუხათა ხბედა და ის მუცდები. თემის წერვა არ არის სწორი. თემი მართალი. ალუდას მართალი. ჩვენ სინაში დაგვიჭრა ზარმაზარი მნიშვნელობის პრობლემა.
ორი სიმართლე თუ არსებობს, ერთზე მეტი სიმართლე თუ არსებობს, ის სამყარო, რომელში ჩვენ ცხოვრობთ, დაინახავს. იმიტომ თუ ორია, ესე იგი ხუთიცაა. ეს ის სამყაროა, რომელში ცხოვრება დღეს ჩვენობდა ასე იმიტომ ვიცი. ეს არის მრავალვალენტური, მრავალწერტიმოვანი, მრავალსამყარო, მრავალპარტიული პოლიტიკური გარემო, რომელშიც ბევრი სიმართლეა. სადაც ყველა თავისი სიმართლეა, სადაც სიმართლეთა ბაზრობა ხდება, მაგალითად ასეთ პერიოდში, როგორიც ახლა გვაქვს. და სადაც ყველა თავისი სიმართლით დადის, ახლა მხოლოდ ერთი ორი გარეწარია, რომელმაც იცის როტყული ზამუ და მაინც როტყული ზამუ. ასეთ უმცირესობაში არის. სინამდვილეში ნინო ხუმჯანაძე დაიჯერა, უფერო უბლოკო სტატუსი გაიერა. ამიტომ ჩვენმა ექსპერტმა თქვა, გაიცარო, რომ მოწევებია, შეუძლებელია და ჩვენ მე არ ვიცი, კაია თუ არა. ვიცი, რომ რაღაცაა შეგადარე ერთსენჯი გიგო. ერთ სიტყვით, აბუდა კეთელაური, დავთანდი, არის ერთი მოვლენის ორი სახე, მაგრამ მათი შეერთება იყო შეუძლებელი. შუაში ჭირდებათ შემაკავშირებელი. ანუ ავთანდი არ არის ისე დასაკვირი, რომ მისგან არ უნდა მივიღოთ. იმიტომ არის ფერი, არ იყო. მტრის გულისთვის არ იკლავს თავს, მეგობრის გულისთვის იკლავს. საიდან გაჩნდა ეს სახე? პალეოლოგოს თავში დაიბადა, რა თქმა უნდა. მაგრამ გზაში იყო რამე თქვა და კარტიტერატურაში. რუსთაველს ამდა თქვა, რეტრანსლატორი, ასე თქვა. აი, რუსთაველის იდეა მოდიოდა და დეცემბერს საუბრიში დახვდა თუ არა, რაღაც ისეთი, რომელსაც ეს ხელახლა გააცნიერა. ჩვენ ვისაც ტექნოლოგიებთან გვაქვს საქმე, ხანდახან ვახსოვდება ხოლმე ეს პატარა ცბიერებანი. აი, მაგალითად, მე მაქვს ორწუთიანი კლიპი, რომელიც პარტიან დამიკეთეს და სადაც არ ჩემდებოდა. ხელახლა დავდე ისეთ მოემატა და კითხვა მაქვს, ვინმე ხვარ იყო ისეთი რუსთაველის იდეა მეცხრამეტე საუკუნეში ბაჭოჩაევმა ხელახლა დავდე. და მე მაქვს ასეთი ნაწარმოები არსებობს. ავდა და გზა წარსულისკენ, ავთანდილისკენ გადის ნიკოლოზ ბარათაშვილის. წარმოუდგენელი არის ეს ბარათაშვილის როლი ქართული თეატრში არის განუზომელი. ბევრ რამეზე იმოქმედა, მან გვაჩუქა ბოლოს მეცალთები მთავარი გენიოსი, ქალაქჩენი, რომელმაც პირდაპირ თქვა მისი შვილია, რომ ტექნიკურად არის აკაკის შვილი, იდეურად არის რომანტიკოსი და ბარათაშვილის შვილი. ტექნიკაში მასწავლებელს იმდენად აჯობა, რომ საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა მინისტრის იდეა და ძალიან გააცნო და რუსთაველს მივახო ენაში. რუსთაველი და ბალტიონი რომ არიან, ისე საქართველოში ვერ არის. რასაც უნდა იმას როშორია, იმან თქვა ცამცაგა იდარბაზესაც, ამან თქვა ჩემთვის დაეკრა ჯვარზე იესოს ლოჭაობზე უნოდი ესო და საერთოდ ისეთი ასეთი ამბები ძალიან მაგრები არიან. შუაში არის ბარათაშვილი, რომელმაც თქვა ასეთი ნაწილი. გახსოვთ ვეფხისტყაოსნის მთავარი ნაწილი. მთავარი ნაწილი ყოველთვის უნდა იყოს შუაში. აი, მაგალითად, ილიადაში შუაში არის ელჩობი. მთავარი ნაწილი, თუ აი, კი არა და ერთმანეთ დაერთმანეთ და მე მიწევა დადა როგორ იქნება. ვეფხისტყაოსანში შუაში არის ავთანდილის ანდერძი, რომელიც არის მთავარი რამ შეეწყო რუსთავს მარტოე დაეწყო. ერთი და ვეფხისტყაოსანი არის ლაოცის გაგებით, ორივე ვეფხისტყაოსანია. ერთი არის იმათთვის, ვინც მაქიდან ჩაწდება, ანდერძი ეყოფა ვიღაცას, და ვიღაცას, ვისაც ეს არ შეუდგა ანდერძიდან აიღოს ამდენი, მაშინ მთელი პოემა უნდა დაიწყოს.
ზოგი სულს ხედავს, ზოგი ნაწილიდან ხედავს სულს. გასაგებია როგორც თუ ემოციები და ბრუტუბი გვას ანდერძითაც ვიხვდები რაღაცა. თუ არა, ენტროლოგიცა წაიკითხავ და გაიგებ ჩვენ. ავტანების ანდერძი არ არის უბრალოდ იდეოლოგიური ჩანართი ყველაში, არის უფრო სიუჟეტურად მოითხო. იმიტომ რომ იგი აკეთებს ნაბიჯს გამს, რომლის მიხედვით მან სამშობლო უნდა დატოვოს, მეფეს უნდა უთხრას, რომ მაპატიო მაგრამ სხვა საქმით გამომივიდივარ და ამას უნდა ჰქონდეს იდეური საფუძვლი. რომ მეფე შენ მაგალითად და შენზე ნახვა, რომელიც დგას ღმერთი, მე იმას მემორჩილები და არა შენ, არ გეცინოს გამორჩილებლობა კი არა, არამედ იმას მემორჩილები, რასაც შენს უნდა მემორჩილები. ამ საქმეს ძალიან ვეწყობო, რომ ვინმე გამიცუნებს. ნახეთ, როგორი ნათქვამია. და შენ გაიგებ ამას. მეფეს არ წაკითხება, გაიგებ, რუბნებ კიდევ. შენ ამას გაიგებ. უნდა იცის ასამ. ზუსტად ასე მოქმედებს ამას. ზუსტად. როგორ განსხვავება, როგორც კითხარი და ის, რომ იქ წავიდა მეგობრის და უცხოკაცის. მაგრამ მეგობრის დასახმარებლად აქ უცხო კაცის მტრის გამო ხდება ყველაფერი, სანამ არ გავაკეთებთ თავად მოჩენას, რომელიც გააკეთებდა. მტერი არ არსებობს. მტერი საერთოდ არ არსებობს. მტრობა არ არსებობს. ამის ფორმულა უზარმაზარი წარმოაგენა მან არსებს. ვისაც ფერდობა მოსკურდეს, გააღო სახლის კარიერა, მე ჰქონდეს ოცი და ათენიამდე არი. მოტრობა ვისაც მომდება იმაქვის რა აქვს მას. შესაბამისად, იდველი დიდი დასნალო გავაკეთოთ. ბარათაშვილმა თქვა, რომ ანდერძი არის არა მარტო რუსთაველის ანდერძი, რომლის თაოსნის ნაწილი, არამედ არის საქართველოს ანდერძი და მსოფლიო პერსონალური პრობლემა. თუ საწუთროვან დამამხოს თქვა, ავთანდილმა, ყოველთა დამამხობელმა. ეს არის ის სიტყვები, რომელზეც აგებულია ბარათაშვილის პოემა „ლექსი მერანი“. შეგახსენებთ მერანის ბედი როგორი იყო? მერანი ბარათაშვილმა ბიძამის ღვიძლ ბიძას, ქართველ გენერალსა და პოეტს წერილში მისცა. წერილი „გამარჯობა ბიძა, როგორ ხარ?“ ეს ვაჩვენის ეს ლექსი დამწერია, აბა ბიძა კარგად იტალია, სასი ძალიან ახლოს იყვნენ და აღძნობდნენ ახლა ბიძა იშვიბა და უნდა ასაკით არ იყო მათ შორის ახლებთან ბიჟის ყოველ. გრიგოლ ორბელიანმა ამ წერილს არ უპასუხა. და ბევრი კითხვა არსებობს, რატომ მოხდა, როგორ მოხდა, იმიტომ რომ ვერ დაინახა, იმიტომ რომ დაინახა, იმიტომ რომ შეშურდა, იმიტომ რომ ვერ დაიჯერა, რომ იშვიდი მასზე მაგარია. რომ გავა და დაიწყო როგორ ბელიანი, როგორ პოეტი, ბარათაშვილის ბედიც ახსენებელი არ არის, მაგრამ მას ასე არ ეგონა. ის ეპოქა დღესაც ახლა ქართულის მასწავლებლები იყვნენ, ლექტიკოსები არიან, ეს და ეს. და იქ ისე ის ბარათაშვილი ამ შემადგენლობაში რომ ახლა დორბელიანსაც მოიხდენენ და ყველაფერი. მასზე ახლა ასე კი არა, ეს თეატრის ისტორიაში არიან, იქ დანჩენია მის ვერდის ახსენებელი არის. აი ანდერძისგან მან გააკეთა 19 საუკუნის მთავარი ტექსტი და იონა მეუნარგიას უნდა უთხრა დაფასის უსმენელ მასალიას მადლობა, რომ როცა არისოდნენ რა ექნა ბარათაშვილის საფლავისთვის ამდენჯერ გადასვენებული და მოსვენებულისთვის პორტრეტი არ ჰქონდა, რაც მითხრეს პორტრეტ სურათი დაიკარგა ის იყო სურათი, მაგრამ დაიძვა მაინდამაინც. და მითხრეს ისეთი რამ, რომ მისი დის სურათი ხოდართო, უაშები მიახატეთ და იქნება მიმახატეთ უაშები და არ მოგვეწონა. ბარათაშვილი არ მოგვეწონა. რომ დავხატეთ ახლა ეს ბარბალე არ იყო ძალიან ამაჩი ფრანჩი. ჩვენ არ შეგიძლია დავიჯეროთ, რომ ბარათაშვილი არ იყო ამ ამიტომ ჩვენ მიყვარს ლადო გუდიაშვილის ნახატი. ესეთი მინდა ვიყოთ, ჩვენ ძეგლი გვყავს, ისე რომ გინდა. ჩვენ მინდა ასეთი იყოს, პოეტი უნდა იყოს ასეთი, პოეტი უნდა იყოს ნახატი. ჩვენ ხავდება, მე დავწერე იყო ამას კაცი იყო,
Ale to by sú lepší sa aj toto. Hollywoody sú vás povedli, či to dá, čo nám píšlo krásne, a ani sa tu nejpoň galaktiozivy tu nejpoňské. A čo prvná, aký sa vydá galaktiozivy, tu prvná je, čo na svetlí. Ja už sa vám zvidel, a máš nikom to bára nechutí? Aha, tam, pechy, môj dechalo, tam tam očiny, bo tam u vaše kúmy vás chate, tam mám veď sa nadá, Ardaviček, Ardaviček. Ardo, a my to Arvindona, my si portréty, sa sa môžem. Tak, ale, áno, je Taris Vida, Taris, my si mám svýzny portrét, situek. Romlizdana, zaivada, amda, ete laurice, Romlizdana, kde sú pa lauta da vlade budu, a je si povi, Aris, Sudan Homajc, Ačaj, zdánce ľudí, Sudan, Ačaj, zdánce ľudí, Sveteba, raz Sudan, ništa, lebo tu Ačaj, Ganci rumije, sudaća umije da je gari. Auda kete lavi, ganci rumije. Tata kete budi, mostro lirije. Zločuničko vas zastavili se, ten snuzgali, tu do tenici matali. Nagnam auda kete lavi, suda navčaj. Imi to gijadalo, izgan, indija gajte. Te zlapremi, ljubljad, se tva ne smo uvne, kato ne zara, da smo ne mudala. I karavi na gazdila, čeli. Auda kete Magram, mrtkuleba i po sustati se ti daje hlelaze u prvom cime momenči. Rode sa tevi sankaro, gavit geba. Mislim, nije, ima ne cagamu. Ne, gavit je ovu ili gavit, u to roz, vidat, u tevi sankaro, ve u nebo, bitka se roma se jara, i sada kren, mi co ti drugora, da ne, da, i kren sa spasavi, magram, vera i verne da su ne, da već cer, da već me ove skoro, to je tmajn ti, onda bar to, kren, ne sme poprovo, znate, Onda je slatno, magram, ali da se najedi verate li velika reče. Nikolos Barataš, izdaja, pitan, ertikan si, da ertisikva. Tom sudat, aincar čajnic. Samo genem je, zajtani co da je zame. A da da vam pošma, ozdašu nici ti smog da samo je, to zda je si si považem šajba, to se ali da će te mogu da zove. Esi sasaki je, plnici, to je sas mi nijak pomen, ide vici. Я хочу не для хода за дорсину, но нам ты не видишь, а ничего не надо сказать. А для хода, целый кулеби там, там, нам ты не видишь, а когда зуста там сбрался, он даже не цели сасаешь. Саши не видишь, а саки я говорю, ты тебя за это шам, ты там откроешь. Че за два места? Параташу Макаудок за Айам Деас. Но шен, шен, цлеба, дайбу. Ага мамаши, суки, ара, ану, мантквару, персониц, гадарче, нарари, тавари идея. Визац, кеквар, кай цигнеби, кеквар, кей носкини, кадда сарем церане, хвела цигни, кадда тарду. Хел шировиде, бубе бедниери вас. Удо вици, ру, расту на бери бедниери и пост, расту на мобде, болос, найнц мои пост. Найнц и полис, найнц, а дайча греба. Mas é bolo romântico, só tá, e apenas que cara dá um duas, mas não mais. Mais carga dá um toque. Meu moço, Zalian, Zalian, a gente se revierta, Zalian, vici, vamos lá, vamos lá. Magram, yes, vini com ele, dá um lápis, se ele tá lá, se ele não, tu dá certo, eu vou. Vem risco, ó, sabe? Logo, ele tigne, que me entende a história aí, fala as coisas, meu microplano. Vyváca mikrofónii, ale na pocím dne bola pekám tam taká arbiata, kratulácia, katričia, garuáta, sklada. Magra. Tam da ketelovi, agata vdebov, magas, vermentuiz, vera. Tamás také. Tá auta ketelovi, skasa geba, taj, na tom da miltaura, ase. Tato anoko, bol vzdobu. Aj co cchali, tato, magra, mokbev. Aj tato, barklavsta, vida vichá, Мисли паралелли, соклио, литература шта, а ми тук не сме бачки, чем снаци издавам това, по-удасна.
აღარი ამ ნაწარმოებს აქვს აუ და კეთემაული რომელიც ეს უნდა მოეკლა დაწილა სასიკვდილოდ გაიმეტა მაგრამ ჩვენ ბოლო წუთებში მას ვხედავთ ჯერ კიდევ ცოცხალს მაგრამ ჩვენ ძნობთვე იმოვლება ის და მისი ოჯახი ვერ გადავდნენ სამთარია ვერ გადავდნენ სხვათა შორის აი ჩემი ხატი დღესვე ქვავე ხელახლა წაიკითხეთ ეს პოემა ერთი ამოცანით დააკიდეთ როდის რა ხდება ჩვენ ღრმა შოკში ჩავარდებით იმდენად არასერიოზული აღმოჩნდება ვაჭრობა ზამთარიდან ზამთარი დგება ერთ დღეში ისე იგი როგორ აიცი აგვისტოს მე როდის იანვარი ვაჭრობა სიზმარი გესიზრება იმის რაც მოხდება ხმა და ასე შემდეგ ეგეთი არეულობა პოემაში რო არის ამ ფოსაზე ნელი წარმოსადგენი ზოგიერთი ამბობს რომ ახალგაზრდა ავტორი იყო და ახლა მოწესი განჯი მე ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი განზრა ხარ ეხლა რო ჩვენ დღეს მოდის რომ აქ რეალურ დროზე არ აღვაფარაკი ხო იმიტომ რომ ხატობაზე მოხდა ხომ ამბავი და გააზრდა ხატობა ხალხო ბიბლიისია იქ თოვლიაზე უბედურება ისეთი რაც უნდა მოხდეს რომელიც სხვა ტრეებია მაგრამ ძალიან არ გამოვიგოთ ამას იმდოდ ინჯისია ვიარდება ვაჟებშეველი ხელა გენიოსია და ეგეთ ეტაბებსია იულად ათამაშებ ძალიან ტრეები მასა მაგრა ბრუნავს იმთამატები როგავდნენ ვაჟებშეველას აუდა ეთემაური მე ბევრ ვინმეს მაგონებს, მაგრამ განსაკუთრებით მაგონებს ერთ ახალგაზრდა კაცს, რომელიც ასევე მთებში წავიდა სხვის გამო, თავისი ავადმყოფი ბიძაშვილის გამო. ციც ზვია საუბრებში გადასმული და დაწერა იგი თომას მაძლა, ვაჟასავით მითოსული ავტორია, მითოსის მოყვარული ავტორია. კაცი წავიდა სხვის გამო მთაში, და აღმოჩნდა ავადმყოფი თვითონ. წავიდა სამი კვირით და აღმოჩნდა იქ შვიდი წლით. და შვიდი წელი როგორ ხდებით, მისტიკური რიცხვია, შვიდი წელი იყო კუნძულ ოგიგიაზე ინფაკალიფსოს ხელში ოდისეს. შვიდი წელი იყო კაგეთის ციხეში ნესტამ სარიჯანი. შვიდი წელი ბუნებრივია ხედიოლოგა კარიერი ის ძიებაში. შვიდი წელი იყო ტრანსკასტორფი გადოსნით ხაზზე. შვიდი წელი იყო ტანხოიზერი ვენუსის მიერ შეპყრობილი ასევე გადოსნით სხვა მხარზე. გასჩენ, ეს შვიდი ძალიან მაგარი ხე, ვისაც ის რომანი ახლოს ინტერფერცია ნუმერო ოთახი იყო 34-ის ახლოს 4-ი, რომელიც ასევე შვიდია დასკე. როდესაც ეს კაცი ახალგაზრდა კაცი, უბრალო კაცი როგორც აღმოჩნდა, მოამზადეს ცხოვრებისთვის იმდენად, რომ ყველაფერი ისწავლა, აი ყველაფერს ჩაწვდა, მუსიკაში გაერკვა, ძალიან ღრმა, ფილოსოფიაში და ლიბერალიზმში გაერკვა, ძალიან ღრმა გაიგო სოციალური იდეები, შესანიშნავ პიროვნება ჩამოყალიბდა, რომელიც სიკვდილისკენ მიმავალ ადამიანებს უკანასკნელ დღეებს უშენიერებდა. მისტიკაშიც კი გადავარდა და ყველაფერი ამ ჩვეულებრივი ახალგაზრდა კაცისგან თემი რომანის გამოკვლევაში გამოძერწა რაღაცა ლიბერული პერსონა და შეარიგო პირველ მსოფლიო ომში, სადაც ხედავ ბოლო სცენებში, რომ ჯერ ცოცხალია, მაგრამ აი დღეს თუ არა ხვალ მომხდება აუცილებლად. აუ და კეთილაური ნაჰანს კასტორფი სუსტად ერთნაირებიანიან თავის წერაში. ისინი აუცილებლად მოგვხვდებიან, მაგრამ ავტორს არ აქვს ძალა, ხელი უკან გაიქცა და ვერ კლავს. ჩვენ ვაჟებთ, რომ მისი ავტორი, მისი პერსონაჟი და რა უნდა პერსონაჟის მოკლას, არაიგივე. როდესაც ტოლსტოი მოკლა თავისი პერსონაჟი, ერთხელ მოკლა, გაწერა რომ მოკლა. მეორე დღეს წაიკითხა და მოეწონა და გააცოცხლა. მოგონ ის კადრები დაგვიტოვა იქა. როგორც წერია ისე დაატოვა, ამდენ ბალკონში მოკვდა.
Кафедра, нас на поле умада това. Какая прекрасная смесь. Ради уби аз си пицно, троши хълчи, тари каци, те тревши чат смули. Разнична структа, битро, штаби са. Ми си адхили, ари, поци на шалзе, ако рак ми ни да е поло. Руарге ги треба, има ги вас лица, те троши. Вашка се рак, това, дай наша лицата, на поле умада. Те смог да ваграм. Лога да и да не слаза лучи, не са да не оръче раз много, мага вери метър, да вери метър, да са на мислеки, не са меже да або кое нито, а са пати е да да ви насът и персонажи, а са тук е за сипти, слабо са да пати е, аз без, не обича сипти метър, да аце го не сломани от хромина. На тази стават, мага ли ама ли е, пъркан не мохте вода. Ано, се ради арите вода, се ти там смоги, поева тогава, че оти юди хапи е. Аз бе, кай кад си ян мочна. Фахма, ой схова, ал жутна га арце. Живот си. Серия леди сам бъде хумна. Дам кам де бъде, да фон я кам кам кам, не воле се тръм я да пасат си да. Умме ки ара мом, да ли не хова. Хавали дасна, раз ми да ги. Раз вас салдис, не зори персонаж. Идвай. Má to art spolu. Má to ženy kulturára. Má to čo je názva. Má to členy kulturára. Ari jen svojí, ari svojí kulturář. Svár, ari si setlí vyjadá mě jen důvod za všem. Tam zůstat jim denu, kde vám denu za všem. Tušen svá svá tu zácem, čem arach a rada mě. Zdraví jen se do zlí, a to máme být. Pidve, mě ori. Čen valde kulichar dají svá, si martre domenca za moči. Čen valde bude bagas, jes tajicva. Čen argas, chleba, če i na hošen tvis, je za hmočen. Tam je sam. Čen uda i co de rošenim te, i se ti ve martre, čen tam, dovolšen, kad martre i martre. Ano, izgaci, dobeni, sklaus, i morde se, pristem, nuge vare, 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 Това е смотре, но и си смъртър ти. Теми, това ни ада. Теми смъртър, тъм аз ракна. И си смъртър ти. Та доде са сам си взнери, дай при тъй. Чуен да уча мато ерти, белше талани амоцани. Много виста обот, че не би вискан, така ви си. Ай, ме роши, моля му приварда, да бом я роши, ми е купал ли сега не вълазе мамазия. Да добър ватвам, смиди, нам хелази си. Не мога си я тъкна, обам си викин, че при там нам и кат си във ме. Но, чвени ерти, хали, че я даде с Моника Белучи, да твоя си очвен бакална Моника Белучи, са джубам кейбит. Супти ти мамо пили и кой, мито доме излеги кали и били смено. А да не е, най да не е, към сеги, овам не ми то да си махте, не тук, Не си мамо хиливар, ерди сма нам не да е нашен свинец. Не, да ти се вече бия, да го си даши, не е хумро бе бия. Чвен, да ги без модел. Емоции изган, тук, като се треба, си ми сали. А не на ера, тук ми сали. Я би се, да бог на мога. Не, а все това, така беше, бъд, не е хитър, не ада мас. Да тук ми има сега, тук мага си кивот за мен. Сериозно, тук че нам аз ми сали. Чвен ми сали, Автобус. За автобуске. Тади си. Твини сварчиш. Твини сварчиш и аз е тия. Ехо, ме ми чуга микрофон там. Са у вас. Сива в апарат. Умоваши, твини стрис. Не рамок там микрофон да ви бе халаши. Та твини и гребе да и забива. Това е една биола цива, да, за биола в апарат. И сет аудитория шива, да, и сет калак шива. Сега чем жутори с мосли на шелпе халса улица, издавам да ще мисли са спрела с мин да види Матлова битва, Матлова утра, уставил се. Да важам шарелва с номер, так че го злия. Ай аз се тя аудитори шекрева, а аз се ту витаре баши. Матлова мин да битва, Матлова мин да утра, че кала. Да кое са кое вас, си пару изпитали, да би гледли, да ли се са нямо цвет, да ли са нас и са хаса е. Кое начеш, майте го си издавате. Кына че ми злее, в мая субстрати, у вас хвале, не ти арабе. Не, саджаро, там не хватало, а нас, о, че ми корма е сетия, си ба удиз гамухатис.
მე სიტყვაზე ვიცხადებ ლექციით. თქვენ ჩემგან სიტყვაზე გამოვცხადე, არ უნდა ეთევაოს თუ შეგიძლიათ უნდა ცოტოს კაცი. ჩვენ სანამ გასკითხულობ და სანამ გასკითხულობ ვაჟებშევით კრედიტი ცოტანი და მანამდე ცოტანი. როგორც კი ჩვენ ვიტყვით არადა ჩვენ ელეთი ხალხი არ ვინდა. ჩვენ ძალიან გარგიცით როგორც არ ვინდა მაცივებში ხალხი და ამღრევი სიტუაციის ინციტას მოკლება შემდეგ გვერდზე რომელსაც ჩვენ ვერ დაგნახავთ. ამიტომ იყავით ცოცხალი უყვარდეთ ერთმანეთს და იყვარდეთ ეს პერსონაჟები და ეს ავტორები რომ მეყვარდათ მაგაში მეჩი ხეთიანი ძალიან კარგი, ხო, ბრო, ის. არა, რა, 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 რა,
აი ძალიან საერთოდ ერთი რას შეგვიძლია სწავლოს და აკინო პორტი პორტი მასაჟი Thank you.
მერტენდება ჩვენ ადამიანები არ ვართ იმისთვის რომ ვიცით რა პრობლემები გვაქვს. აი მე მაგათა პლაკატების ფული არ ვარ. და აკადა ვიცი რა პრობლემები გვაქვს. მაგრამ დედას ფიცა რა ჩემი ჩემი ახლა ამაზე ვიფიქრო რას ვიკითხე. 1000 ჯერ უფრო იმაზე ყველაფერზე. ერთხელ რო თქვა მიშაშვილმა ერთ კარგ რითმაში არ გავხსნი მეამდე გამოკვლევებსაო მე მისი მჟერა კი ერთ რითმაში გასაცვლელი არის გადაცარელი დარჩა როგორც კვლევარი სწორედ აი ათან ერთ რითმაში გავხსნიდა როგორც მოეწია მოვიცა მაგრამ ძველ პირის ლიტერატურ მოხება როგორც იქნე არ მომხდება მაგრამ თვითონ ცოდა პრიორიტეტები მე ვიცი რომ აი ახლა ჩვენ ძალიან დაეგმირ დონეზე ვარ დასული ისე იგი სადი ძალიან კარგი ცით რა პრობლემებიც გვაქვს და სადმა ჩვენ აი ზამუდა და ესე ვთანი დოცი საერთოდ რა ის ფიგური სხენი დააპატარავეს, დაჭიდა პატარა სხენი.
ყველა თემი და უყვარდა რა ესები გუდი ბაბარი წვირი ესო რა არის და ერთი ორგანო დარჩა მარტო ტრადიციის გული საქართველო გაცვა ამიტომ მე დაასრულებული ვარ რაღაცა ფუნქცია ჩვენ დავჭერდი და ვეკნება დიხას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას ვიყავთ ეს